როგორც მკითხველებს, რომ მართლაც აი ასეთი კარგი მწერლის სტუმრობის კონტექსტში ჯერერთი ვისაუბროთ ჩვენც ქართულ ლიტერატურაზე, საერთოდ ლიტერატურაზე და ასევე ნუ გავეცნოთ ბუნებრივია პირდაპირ მნიშვნელობით უკვე წერალს ორხან ფამუქს, რომელიც ალბათ დამეთახმებით დღევანდელ რეალობაში, ლიტერატურულ რეალობაში არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, თუ ყველაზე გამორჩეული არა წერალი და ავტორი, რომ ალბათ ძალიან გამიჭირდება გავიხსენო ის ცოცხალი ავტორები, წელები, რომლებიც ასეთი საინტერესონი არიან დღეს ლიტერატურისათვის და საერთოდ თვითონ აი ამ პროცესისათვის, რაც გულისხმობს კულტუროლოგიურ, კულტურულ პროცესს, როგორც ორხან ფამუქია. Ну, აი რამდენიმე ჩამოცვლა შემიძლია ნამდვილად და მოგეხსენებათ, რომ ну, ამ შემთხვევაში თავისებად მისი ციგნები უკვე ძალიან ცნობილია საქართველოსშიც, ყოველთვის მის ტექსტებში გვხვდებოდა საქართველო რაღაცნაირად, ასე თუ ისე, უფრო ზუსტად კი თბილისი. Ჯერ კიდევ ჩემი სახელია წითელიდან, ამ რომანიდან და საერთოდ თოვლშიც თქვენ გახსოვთ ეს ცნობილი ეპიზოდი და ის პერსონაჟები, სადაც ქართველი წყვილი არის საკმაოდ ისეთ პრობლემატურ ვითარებაში აღმოჩენილი ყარსში. Და ძალიან კარგია, რომ თვითონ ეს წერალის თვითონ ნახავს უკვე თავისი რომანების, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მადგილს, რომელსაც ის ხშირად უბრუნდება ხოლმე ტექსტებში, ანუ საქართველოს გულისხმობდა, ნუ თავისთავად ეს ძალიან კარგია, ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეხება უშუალოდ ახლა სანამ პამუკი ჩამოსულა, როგორც დათომ აღნიშნეთ, მოგვიწევთ ქართველი მწერლების ატანა და მე წაგიკითხავთ ფრაგმენტს, რომ ბევრი არ ვისაუბრო, ფრაგმენტს ჩემი სტატიიდან, რომელსაც ქვია რომანი რომანის შესახებ. ამ ერთი თვის წინ გამოვიდა წიგნი, ჩემი რომანი, ერთ-ერთი, რომლის პრეზენტაცია შედგა მწერლის სახლში და სწორედ ამ პრეზენტაციისათვის ვაპირებდი დაწერას საპრეზენტაციო პატარა ტექსტის. მაგრამ როცა დავიწყე წერა, მივხვდი, რომ თლაც საპრეზენტაციო არ იყო, უფრო ფართო, ასე ვთქვათ, სოციოლიტერატურულ კუთხეს გულისხმობდა და არა მხოლოდ ჩემი წიგნის, ასე ვთქვათ, წარდგენას. Და შემდეგ დავიწყე წერა და ვეღარ გავჩერდი, მაგრამ მე თავისთავად ხავდი არ წაგიკითხავთ ფამუკის ჩამოსვლამდე, ამას არ ვიკითხავ, პატარა ფრაგმენტს წაგიკითხავთ ხოლოდ. და თვითონ მოგეხსენებათ, თვითონ ეს სათაური რომანი რომანის შესახებ ნასესხები მაქვს თომას მანის ცნობილი ესედან, ასევე კი არა, უფრო სწორად კი თომას მანმა უწოდა 50-იან წლებში თავის ამ ესეს რომანი რომანის შესახებ, რომელიც ეძღვნება დოქტორ ფაუსტუსის დაწერის ისტორიას. მოგესალმება, თომას მანის ეს უნიკალური რომანი არის, დოქტორ ფაუსტუსი, რომელიც გარკვეული, ასე ვთქვათ, ძალიან შორეული რეცეფცია არის ფაუსტის სიუჟეტისა, ფაუსტურობის, ასე ვთქვათ, ელემენტისა, სადაც უკვე თომას მანი გვიყვება ადრიან ლევერკუნის კომპოზიტორის ამბავს, რომელსაც დემონურ არსებებთან აქვს, ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი ეგზისტენციალური, მე ვიტყოდი, კონფლიქტი, ხო? თუმცა აი მეორე მსოფლიო ომის კონტექსტში, ასე რომ მოგესალმებათ, ალბათ წაკითხულიც გაქვთ, თუ არ გაქვთ წაკითხული, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რომანია და სხვა შორის ორხან ფამუკი ხშირად ესესხება ხოლმე ამ რომანს თავის ესეისტიკაში, იმიტომ რომ ალბათ ევროპული ლიტერატურის, მიუხედავად იმისა, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს იწერებოდა, პრინციპში ითვლება, რომ პოსტ მეორე მსოფლიო ომის აი ტენდენციის გამსაზღვრელი არის თომას მანის აი ეს რომანი, დოქტორი ფაუსტუსი, და პრინციპში იწყება კიდეც, აი რასაც ჩვენ უწოდებთ, ხო, აი ამ ევროპის პოსტმილიტარისტული კომპლექსის ლიტერატურას, რომელიც ძირითადად, ესე ვთქვათ, ხაზი გაჩნდა გერმანულ ლიტერატურაში უკვე გიუნტერ გრასთან, ან ვთქვათ, ჰაინრიხ ბოლთან და სხვებთან, აი ეს კომპლექსის და ერის პასუხისმგებლობის გააზრების პირველი, შეიძლება ითქვას, ძალიან სერიოზული განაცხადია სწორედ თომას მანის აი ეს ტექსტი. დოქტორი ფაუსტუსი, ანუ დოქტორი ფაუსტუსი გამოხატავს ადამიანს ევროპაში, გერმანიაში, რომელსაც დაკარგული აქვს იდენტობის გაცდა თავის ერთთან, თავის გარემოსთან, თავისი ერის ფსიქოლოგიასთან, იმ შემთხვევაში ფსიქოლოგიასთან, რომელმაც მოუტანა ნგრევა ევროპას, იგულისხმება აი სწორედ ეს ნაციონალიზმის ელემენტები, აი ეს გამორჩეულობის განცდა, ეს მესიანიზმის განცდა, რამაც საბოლოო ჯამში მიიყვანა მეორე მსოფლიო ომამდე.
ნაცისტური რეჟიმი, ანუ როდესაც ადამიანი არის თავისი დროის შვილი, თითქოს და მაგრამ მას აქვს ძალიან დიდი კონფლიქტი სწორედაც რომ აი ამ თავის დროსთან. Და ნუ ადრიან ლევერკუნი ეს არის ასე თქვა თუ შეიძლება ასე თქვა გადარჩენილი სულიერი გერმანია. ხომ რომელიც არის სრულიად ამოვარდნილი და კონტრასტული იმ რეალობისაგან რა რეალობაც არსებობდა, როგორც ასე ვთქვათ, ჰეგემონური რეალობა, ვთქვათ, გერმანიაში და ევროპაში, თქო მოგესალება თომას მანის ტობილი ფრაზა, ხო, სადაც მე ვარ, იქ არის გერმანია, ხო? ანუ თომას მანი, რომელიც განდევნილია პრინციპში გერმანიიდან, აი ამ ნაცისტური გერმანიიდან, სწორედაც რომ გულისხმობს, რომ სადაც არსებობს კულტურა და სადაც არსებობს, ვთქვათ, კულტურულობის იდენტობა და სულიერების იდენტობა, ამ სიტყვის ძალიან ფართო და გაცვეთილი გაგებით, სწორედ იქ არის ევროპის იდეა და არ ამ შემთხვევაში ევროპული იდეა არ გულისხმობს მაინდამაინც ვთქვათ გეოგრაფიულ მოცემულობას ან სხვა და სხვა. Ну это ძალიან დიდი თემა არის, ახლა მე არ მიდა რომ ამაზე თითქოს ვისაუბრო, მე უფრო კამერული ასე ვთქვათ პრეტენზიები აქვს ჩემს ტექსტს და წაიკითხავთ გარკვეულ პრო ასე ვთქვათ სად არის ჩემი აზრით ზოგადად და სად იყო ქართული რომანი 90-იანი წლებიდან დღემდე. მე რამდენიმე ეპიზოდს წაგიკითხავთ რომ მიხვდეთ რას გულისხმობ. ერთ სიტყვით რომანის შესახებ, წერლის პრობლემა. ნაწილი პირველი. ჯერ მეორე ნაწილი არ დამიწერია, ამიტომ ხოლმე ფრაგმენტებს აკითხოთ მოგახსენებათ, როგორც მოგახსენეთ. თვით გვემა წიგნის პრეზენტაციის წინ. მივდიოდი ჩემი წიგნის პრეზენტაციაზე და ვფიქრობდი, მაინც რა აბსურდია, აი ეს რაღაცა ძალიან ფეთქავს ეს მიკროფონი და ჩემბრალია თუ ის არის? ცოტა შორსული რაღაც ის დისტანცია უნდა გამომიმუშავო. მაინც რა აბსურდია ეს წიგნის პრეზენტაცია. მრავალფეროვანი ინტერესებითა და პრობლემებით მოცულ ხალხს შენთან თუ შენს წიგთან შესახვედრად მოსვლას თხოვ. წიგს არ ჩუქნი, აღარჯინე ფულს და თითქმის აიძულებ. შენ მოგისმინონ, შენი დაინტერესდნენ, შენზე კონცენტრირდნენ 1 საათის თუ მეტი არა განმავლობაში. ადამიანმა უნდა გადადოს თავისი საქმეები ისეთებიც კი, რომელიც არ აქვს. დაივიწყოს საკუთარი მნიშვნელობა და იმ დღის მთავარ აქტუალურ მოვლენად აქციოს შენი რომანი. ამ დროს პრინციპში თუ კი რაიმე არააქტუალური შეიძლება იყოს მისთვის იმ დღეს, ეს სწორედ შენი რომანია. მსოფლიოში რევოლუციებია, ქვეყანაში სკანდალები, სახლში პატარა თუ დიდი მნიშვნელობის ამბები. ის კი ვალდებულია შენთვის დათმოს თავისი ბიოგრაფიის 60 წუთი მაინც და შენი წიგნით ხელში ჩადგეს რიგში. როგორც ზიარების მიღების წინ, ოღონდ ამჯერად ავტოგრაფის მისაღებად. ავტორი უცნაურ მდგომარეობაშია, მას საჯაროდ უწევს საუბარი ისეთ სუბიექტურ, არ მინდა ვთქვა, ინტიმურ მოვლენაზე, როგორიც წიგნია, მით უფრო რომანი. რა დავწერე, რატომ დავწერე, როგორ დავწერე. საინტერესოა, როგორ უნდა უპასუხო ამ შეკითხვებს. წიგნი და ავტორი ურთიერთობის ფორმაზე ვერ ჩამოყალიბებულან. წიგს ვერც აქებ და ვერც აკრიტიკებ. შეწუხებული მშობელივით მიედმოედები რაღაც აბდაუბას, აბდაუბდას და ვერ გაგირკვევია. შეძლებს თუ არა რომანი კითხველებთან კონტაქტის დამყარებას შენი, უშუალოდ შენი დახმარების გარეშე. რამდენადაც ბანალურად არ უნდა ჩანდეს, ამ შემთხვევაში მართლაც მშობელი ხარ. შენმა რომანმა რომანი უნდა წამოიწყოს უცნობ ადამიანებთან და შენ სამართლიანად ღელავ. უგულისხმოდ არ მოეპყრან, ცივად არ შეხვდნენ, არ მიაგდონ, შეურაცხყოფა არ მიაყენონ, არ უღალატონ, არ იძალადონ მასზე. ამიტომ წინასწარ ამზადებ მის მომავალ პარტნიორებს და ქართველი დედის კლასიკური ემპირიულობით აცნობ მათ ბავშვის ხასიათს. ცოტა ბრაზიანები ვართ, ზოგჯერ უწმატურ სიტყვებს ვამბობთ, ტყუილები გვიყვარს, მაგრამ საერთო ჯამში სითბოსა და ყურადღებას ვეძებთ. ავტორი ფიქრობს, რომ სუბიექტური ინტროდუქცია ნებისმიერ შემთხვევაში წაადგება მის რომანს, რადგან მიუხედავად მშობლის ბრჭყალებში მიმართ კეთილგანწყობისა, მკითხველი აპრიორი სუბუქად სკეპტიკურად მკითხველები სუბუქად სკეპტიკურად უყურებენ მის ახლად გამოვლენილ შვილს, რომანს. ვინაა, რა უნდა, რატომ უნდა დაინტერესდეთ მისით, როცა ამდენი რამე არ გვაინტერესებს? როგორ უნდა დააინტერესოს შენი რომანით კითხველები? ღირს თუ არა მშობიარობის დეტალებზე საუბარი უცხო ადამიანებთან? რა დადებითი და უარყოფითი თვისებები აქვს შენს რომანს და საერთოდ რამდენად საინტერესოა ეს ახალი ქართული რომანი?
ციგნის პრეზენტაციამდე სულ რაღაც 5-5 დარჩენილი, მე კი ამ შეკითხვებზე უნდა მოვასწრო პასუხის გაცემა. მეორე. ქართული თემა, ქართული ბესტსელერი, ქართველი მკითხველი. ქართული ტელესივრცის ყველაზე მაღალ რეიტინგული თემები რომ სექსი და რელიგია იყო, ეს ერთმა ცნობილმა ტელეპროდიუსერმა გამანდო საიდუმლოდ რამდენიმე წლის წინ. ამ ორ თემას თურმე პოლიტიკაც კი ვერ უწევდა კონკურენციას, თანსა ჩვენს აბსოლუტურად პოლიტიზებულ ქვეყანაში. თუკი იღბლისა და რაიმე სასწაულის წყალობით ეს ორი თემა, წმინდანთა უხსნელი სხეული და ტრანსგენდერთა პლასტიკური ოპერაციები ერთდროულად მოხდებოდა რომელიმე გადაცემაში, მაყურებელს მოულოდნელი არმაგედონიც ვერ მოწმედდა ტელეეკრანებს. სავარაუდოდ ალბათ ახლაც მუშაობს ეს ოქროს წესი, რადგან ეჩუბება გემოვნება შეცვლოდა ჩვენს მასებს. თუმცა მეუხედავად ამისა, მაინც სკეფსისით ვისმენ ტელევიზიის ბობოლათა დაუღალავ მანტრას იმის შესახებ, რომ ხალხი ბნელია, თუ კი ის რამეს იმსახურებს მხოლოდ საეჭვო გართობას. ამ სკეფსის შემი კოლეგებისა და საკუთარი მედია გამოცდილება მიმყარებს, რა კი აშკარად ვხედავ, რომ თუკი ვინმე მეტნაკლებად საინტერესოდ საუბრობს ეგრეთ წოდებულ სერიოზულ თემებზე, ვთქვათ ლიტერატურაზე, მას ნამდვილად ყავს მაყურებელი და მსმენელი. მაგრამ ამათ შორის როგორც ჩანს ნაკლებად არიან თავად მედია მამები და მედია დედები, რომელნიც მართალია უარყოფენ, მაგრამ პრინციპში თავად იღებენ ყველაზე დიდ და უაღრესად საკამათო სიამოვნებას თითქოს და მხოლოდ მასებისთვის განკუთვნილი თემებისგან. თუმცა ასეა თუ ისე რეიტინგული თემები არსებობს და ამას ვერსად გავექცევით. ტელევიზორს კი გამორთავ, მაგრამ უხცნელ გვამებს ფანჯრები და შემოგიგდებენ. ხოდო თუკი ქართულ ტელევიზიას აქვს კარგად გასაყიდი თემა, საინტერესო არსებობს თუ არა ასეთი თემა ქართულ ლიტერატურაში. რა იყიდება ყველაზე კარგად? სიკვდილი, პასუხობს ერთ-ერთი, რომ არ თქვა ერთადერთი ქართული ბესტსელერის ავტორი. ყველაზე კარგად სიკვდილი იყიდება. ეს ფეტიშია. ესე იგი დეტექტივები იყო და საქმეში ჩაუხედავი ადამიანი, ვთქვათ უცხოენოვანი მკითხველი. არა. გამოძიება და დამნაშავის პოვნა აქ არავის აინტერესებს, რადგან საქართველოს ისედაც ყველამ ყველაფერი იცის. თუ კი ბოლო აწლეულის ყველაზე კარგად გაყიდული რომანის მაგალითით და მისი ავტორის შეფასებაზე დაყრდნობით ვიმსჯელებთ, საქართველოს მკითხველთა მასას აინტერესებს არა უბრალოდ სიკვდილი როგორც ეგზისტენციალური ან კრიმინალურ ბიოლოგიური აქტი, არამედ სიკვდილი, რომელიც ელიტარულ ჯგუფებს, ცნობილ და მეტნაკლებად საკამათო პიროვნებებს მუსრავს. ამ ამბებს მატერიალურ გმირებთან ერთად მეტნაკლებად ყველა უნდა იცნობდეს და სულაც არაა საჭირო, რომ ისინი ძალიანაც ისტორიულები იყვნენ. კლასიკური პრინციპით ეს თვალები ხედავდნენ ნაპოლეონს. თუმცა ეს იმას როდი ნიშნავს, რომ მასობრივ მკითხველზე, ესე იგი დიდი 30,000 ქართულ ენაზე მკითხველ მოქალაქეზე, ორიენტირებული ავტორი მაინდამაინც ახლო წარსულზე უნდა კონცენტრირდეს. დასაშვებია ისტორიული რომანის დაწერაც, ოღონდ ერთი დათქმით. ისტორიული რომანი არავითარ შემთხვევაში არ უნდა ასახავდეს ნამდვილ ისტორიას. ისტორია ისეთი უნდა იყოს, როგორცაც მკითხველი ელის და შეეჩვია, ანუ როგორიც პრინციპში საბჭოთა კინომასწავლა. წინაღერ შემთხვევაში გულგრილობით, იშვიათ შემთხვევაში რისხვით იქნება დაჟილი. სიმართლის მოყოლას არავინ გთხოვს, ამბობდა თავის ირლანდიელებზე გამწრალი ჯოისი. ვის რა თუნდა ეშერი სიმართლე, ის არავის არაფრად შირდება. თუ კი არც უ დიდი ხნის წინანდელ ქართულ ბესტსელერებს გადავავლებ თვალს, მასებს კვლავაც უნდა აღელვებდეთ კანონიერ ქურთთა, უმჯობესია ქართველების რომანტიკული და ფათერაკებით სავსე ცხოვრება, სადაც ზერელეთ, არამომქანცველად იქნება გარეული დიდი ფული და დიდი პოლიტიკა, ბუნებრივია ზედ მლაშე და ობიექტურად არადამაჯერებელი სასიყვარულო ამბით. სექსი დიდად არ იყიდება. სიტყვით აღწერილ სექს, როგორც სტატისტიკა ამბობს, ჩვენში გასავალი არ აქვს. წაკითხვას ყურება გვირჩევნია. თუ შესაძლებელია ამ შემთხვევაში პოპულარული და არც თუ ისტორიული პერსონაჟების მონაწილეობით, განსაკუთრებით არჩევნების პერიოდში. წაკითხული სექსი, ვუეერიზმის ლიტერატურული ფორმა, მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება საინტერესო, ესე ცხადია ქართულ ბესტსელერებზე დაყრდნობით, თუ კი მეტნაკლებად, ოღონდ ამ შემთხვევაში ირიბა ზერელეთ პოლიტიკის დიდ ბობოლებთან და კამერული მედია სკანდალებით განთქმულ ქალებთან იქნება დაკავშირებული. პერვერსია და გაუკუღმართებული სექსუალური კავშირის ეს ბჭყალებში ერთი ციტატაა, აღწერა საწყისშივე მარცხისთვის იქნება განწირული, რადგან მკითხველი სავარაუდოდ წაუკითხავად გამოუტას განაჩენს ამ სიბიძურეს, როგორ წავიკითხავ. ამის მიზეზი კი ისაა, რომ მკითხველთა ფართო მასები სტერეოტიპებს ეტანებიან.
თუმცა რა სიმსხვილისაც არ უნდა იყოს ან რომანი თუ კი არ უნდა იყოს რომანი თუ კი წერის შლო და უნარი არ აქვს წერალს ციგნი ბუნებრივია თაროზევე დალბება შეიძლება მასების მომზიდავ თემებს შეწუდე მაგრამ იმ მწერლად არ ჩაქთვალონ ვისგანაც ამ ამბებს მიიღებენ შეიძლება ბევრმა წეროს თქვა თვითმფრინავის გამტაცებელთა საკამათო გმირობისა თუ გმირობასა თუ ტერორისტობაზე და ბევრსაც დაწერილი აქვს უკვე მაგრამ წარმატებული მხოლოდ კონკრეტული წერლისგან მოთხრობილი კანონიკური ტექსტი აღმოჩნდეს მით უფრო თუ კი ეს წერალი არაკვითელი არამედ ნიჭიერი და სანდო მთხრობელიცა ყველასგან ყველა ამბავი არ მიიღება თუმცა როცა დიდი და მასისთვის საინტერესო თემები მოყავს მაგალითად ამ შემთხვევაში ნამდვილად არ გულისხმობ ზოგადად ლიტერატურული პროცესის გაფართოება გააქტიურებას მასები იშვიათად ახერხებენ წიგნების კითხვას რომანი თვითმფრინავის გამტაცებელ ახალგაზრდებზე აბსოლუტური გამონაკლისია ერთი კაცი წიგნის მაღაზიაში შევარდნილა და ყვირილით უთხოვია შველა წიგნი მინდა წიგნი სათაურის გარეშე რადგან მისთვის მხოლოდ ერთი წიგნი არსებობდა ამ ქვეყნად რომანი ქრონიკა რომანტიკოსი ტერორისტების შესახებ შესაბამისად არბარ დარწმუნებული მართებული იქნება თუ არა რომ ასეთ სპონტანურ მკითხველს ზოგადად მკითხველი უწოდოთ ალბათ არა სამწუხაროდ ის ვინც რეგულარული მკითხველია ცოტა და ძალიან პრეტენზიულია და მისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა არც აა რა თემაზია რომანი რადგან ასეთი მკითხველი არა თემას არამედ მწერალს ენდობა ამიტომ ვინც კი მკითხველია პრინციპში ყველა ასეთია ვიმეორებ სპონტანურ მკითხველებს მკითხველებად ვერ ჩავთვლი პაპსაზე აცრილი და უაღრესად პრეტენზიული. შესაბამისად, ქართველი მწერალი უმძიმეს მდგომარეობაშია. მას მხოლოდ არაპროფესიონალი კრიტიკოსები, ბიბლიოფაგები ყავს მკითხველებად, რადგან სხვანაირი მკითხველი უბრალოდ არც არსებობს. ამერიკელ, გერმანელ, რუს მწერალს ამხრივ არ უჭირს. თუ კი მის ციგნს სნობები და გურმანები არ მიიღებენ, პლებსის იმედად მაინც დარჩება. აკი სნობებისა და გურმანების მეტი ბჭყალებში არც არავინ კითხულობს წიგნებს. ამიტომ თუ კი გინდა რომ ვინმე წაგიკითხოს მარტივ გამოსავალს უნდა დაჟერდე. კარგად წერო, თორემ შეუბრალებელ განაჩენს გამოგიტანენ. დრო არ უნდა გამეხარჯა ამ რომანზე, ამის წაკითხვა ჯობდა ისევ კაფკა ან რულფო წამეკითხა. ქართულ მკითხველს მხოლოდ ასეთი არჩევანი აქვს. 90-იანი წლების ბოლოს კი არც მქონდა არჩევანი. ციგნის პრეზენტაცია გინდა არ გინდა რუსთაველის ქუჩის ქვეშ ჩაკარგულ თეატრალურ სარდაფში. უბრალოდ ზუსტად კი მის გვერდით მდებარე კაფე საბილიარდოში უნდა გაგემართა. მე არ მახსოვს 80-იანი წლების ბიწურულისა თუ 90-იანი წლების დასაწყისის პრეზენტაციები. ყვებიან რომ ჩვენი ავანგარდისტები საზოგადოებრივ ტუალეტებში აწყობდნენ საჯარო კითხვებს. რადგან უფრო გვიანი ეპოქის შვილი ვარ, მაგრამ ერთ უკვე კლასიკად ქცეულ კითხვა პრეზენტაციას მეც დავსწრები ვარ 13 წლის ასაკში. სახელმწიფო უნივერსიტეტში 90-იანების პირველი სკანდალური მწერალი კითხულობდა თავის საკულტო ტექსტს, თრფობა წაბებულთა. ალბათ გაგურილი გაქვთ ეს ტექსტი. რომლის ბოლომდე მოსმენაც მხოლოდ ერთეულებისათვის თუ გახდა შესაძლებელი. როგორც კი პირველი წინადადება ჩაასრულა ავტორმა, საწყალობელ იქნა უბადრუკი გივი, რამე თუ უარყოცოლი ჭეშმარიტი, აღიარა მშვენიერი ლონდა და მოსტყნა, დარბაზი აღშფოთებულთა და შემცინულთა ჯგუფმა დატოვა. ტექსტის კითხვის პარალელურად გაოცებული მსმენელები ხმაურიტოვებდნენ დარბაზს და მგონი იმის მერე აღარ შემობრუნებულან ქართული ლიტერატურისკენ. თითქოს მთელი ლიტერატურული ეპოქა დასრულდა იმ დღეს. შემცინულები ტყუილად არ მიხსენებია. კიდევ დიდხანს გრძიოდა და ხალხმრავალი პრეზენტაციების ჩატარების მიზეზი დიდწილად სწორედ სიცივე იყო. სიცივე და ელექტროენერგიის პრობლემები. სარდაფის ერთ-ერთი მასობრივი ლიტერატურული საღამო სპონტანურად დაიბადა. ქალაქი წყვდიოდ მომოიცვა, ყველგან შუქი ჩაქრა და შემთხვევით თუ გამიზნულად გახსოვდეს შემთხვევითობა არ არსებობს, მიწის ქვეშ ბევრმა მოიყარა თავი. მახსოვს საპროტესტო აქციებიც კი იყო გარეთ, ხალხი ქუჩებს კეტავდა და საბურავებს უკიდებდა ცეცხლს. აქ კი ელექტრომომარაგებელი გენერატორი ჩართეს და ჩემმა აქტიურმა კოლეგამ რაღაც თავისთავად თითქოს ტრანსცენდენტალური ინსპირაციის მეშვეობით სრულიად დაუგეგმავა წაიყვანა პრინციპში არსაიდან აღმოცენებული ლიტერატურული საღამო. ეს დღე იყო და ეს დღე ლიტერატურული საღამოები და პრეზენტაციები ერთმანეთს ენაცვლებოდა. კითხულობდა ყველა, დიდიც და პატარაც. ისინი, ვისაც ახლა დაიწყო წერა და ისინიც, ვინც ჩვენ და სამარცხვინოდ ყველას გარდაცვლილი გვეგონა. ჩვენთან მკვდრებიც მოდიოდნენ. იქ მოსული ხალხი მაშინ მსმენელი უფრო იყო, ვიდრე მკითხველი. და ეს მსმენელი სრულიად პრეტენზიოდ, ესთეტიკური თუ ინტელექტუალური სელექციის გარეშე იღებდა ნებისმიერ მწერალს, განსაკუთრებით კი ნორჩსა და პოპულარულს. ეს მსმენელები, უმეტესად გოგონები,
რომელთაც პირველი მატრიარქებივით ციტატა მოგეხსენებათ, თავიანთი მუცლებით ატარეს სამშობიეროდ გამზადებული ქართველი მწერალი, არა თუ ლიტერატურას ეკიდებოდნენ სელექციის გარეშე, არამედ ყველაფერს, რაც მათ გარშემო ხდებოდა. ისინი დაუზარებლად და თანაბარი ექსტატიურობით შანთქავდნენ პათეტიკურ მუხრან მაჭავარიანსა და ეპატაჟურ ირაკლი ჩარკვიანს, პოპ ჯგუფ ქუჩის ბიჭების კონცერტსა და ოთარ ჭილაძის პროზას. ჯონ ლენონის ცნობილი ნარცისული გამონათქვამის არ იყოს, ჩვენ ქრისტეზე პოპულარულები ვართ, მაშინ ქართველ მწერალსაც თამამად შეეძლოთ იმის თქმა, რომ ისინიც ისეთივე პოპულარულები იყვნენ, როგორც ქართული პოპ ჯგუფი ქუჩის ბიჭები. რადგან იმხანად მნიშვნელოვანი იყო არა ლიტერატურა, არ იყო ლიტერატურა. მნიშვნელოვანი იყო იმის გახსენება, რომ თურმე ლიტერატურაც არსებობს, ცოცხალია და ლიტერატურით დაინტერესება კარგი ტონია. სიმერელისა და წელის შეხვედრა მართლა ცოცხლად მიდიოდა. წელები ჭკუას არ გარიგებდნენ. სტალინური თქვენ სულის ინჟინრები ხართ სინერციით. ბრტყელ-ბრტყელ სიტყვებს არ ამბობდნენ და სავსებით ცოცხლად გამოიყურებოდნენ. ეს კი უცნაური იყო, რადგან იმ უპრეტენზიო თაობებს ჯერ კიდევ საბჭოეთიდან გადმოყოლოდათ ანაქრონისტული წყევლა, რომ წერალი ერის აღმზრდელია და რაც თავარია, მკვდარია. ძალიან მკვდარი. მაშინ და მეტაკლებად ახლაც აქტიური მწერლის მოდელი გულისხმობდა ყვირილს, მოსაწყენ და ანაქრონისტულ კავშირს ტრადიციულად ჩამთხლებებულ ხელისუფლებასთან, პანაშვიდებს, ერთმანეთის ლანძღვაგინებას, სიბრაზეს და რაც ყველაზე უცნაური და პარადოქსალურია, კითხველის სრულ არარსებობას. მწერლები არ წერდნენ, არ ყავდათ მკითხველები, შესაბამისად არ ყავდათ მკითხველები, მაგრამ მაინც მწერლები ერქვათ. თუ კი მასა, უბრალოდ კი მედია მწერლებით ინტერესდებოდა მხოლოდ კომიკური და ბანალურობამდე ჩახლართული სკანდალებით. მახსოვს ერთ-ერთ ტელეჟურნალის წერალთა კავშირში გამძინვარებულმა მწერალმა კატისებრი მოქნელობითა და ჩხავილით არ ვაჭარბებ, დრუზა თავში ვებერთა და წინი და ნახა. ეს კი ამ ავტორის მიერ შეთხზული ნეკროლოგების სკელტანიანი კრებული გამოდგა. ეს იყო ნეკროლოგების ცნობილი ავტორი. თუმცა ეს არ იყო სასაცილო, წერლობა ბრაზიანი და სერიოზული რამ გახლდათ. ამიტომ ვისაც არ უნდოდა რომ ასეთ მწერლად არ ჩაეთვალა, ჯერ ერთი უნდა ეწერა და მეორეც ყველა ღონე უნდა ეხმარო, რომ რა შეიძლება უშუალო, ბუნებრივი, არაპედაგოგიური თუ პოტენციური თუ არსებული მკითხველისათვის არა მტრული ყოფილიყო. წერლობას უნდა მოეშორებოდა ეგრეთ წოდებული პანაშვიდურობის წყევლა. თუმცა იყო გადაჭარბებაც. მსმენელის არასტერეოტიპულობა და არატრადიციულობა გართობამ თანამედროვე მწერლები, თამამები და ბუნებრივები არიან, რუტინული ფორმა მიიღო. ასე მაგალითად, ჩემი მეგობარი და კოლეგა თითქმის ყველა ლიტერატურულ საღამოზე ყვებოდა და დღემდე ყვება, ოღონდ თუ კი მე არ ვარ მის გვერდით, ერთსა და იმავე ამბავს იმის შესახებ, როგორ ვერ გავბედი აფთიაქში პრეზერვატივის ყიდვა და ვთხოვე მას ეყიდა ჩემს მაგივრად. ამ ამბავში მნიშვნელოვანია უშუალობა, სიტყვა პრეზერვატივი და იმის მინიშნება მკითხველისათვის, რომ ქართველ მწერალსაც შეიძლება ჰქონდეს ზოგჯერ სექსი და რაც ყველაზე უჩვეულოა პრეზერვატივით. ვერ დავმალავ, მონათხრობი მართლა დიჩთაბეშტილებას ახდენდა მსმენელზე და შეიძლება დღესაც ახდენს, არ ვიცი. რადგან სიტყვები მწერალი და პრეზერვატივი, ან ქართველი მწერალი და სექსი სრულიად შეუსაბამო გახდათ ერთმანეთთან. წელებს ხალხური წარმოდგენით სექსი არც ჰქონდათ და ტუალეტშიც კი არ დადიოდნენ. სხვებზე რას ვამბობ, მეც კი მეხამუშება ისეთი ვულგარული ფრაზა ოქსიმორონის წარმოთქმა, როგორიც თქვათ, მწერალი ლეო ქიაჩელის სექსუალური ცხოვრებაა. ამ პოეტ ბესიკს გვაუვალობა სჭირდა. ვერც იმას დავმალა, რომ მართაც მცხვენოდა და მოდი პირდაპირ თქვათ, ახლაც მცხვენია პრეზერვატივის ყიდვა, რადგან თუ კი გამყიდველი ასაკოვანი ქალბატონია და რაღაცნაირად ეცნობი, რას თავარია როგორც მწერალი, დაუფარავი საყვედური ეხატება სახეზე. უი თქვენც არ ველოდი. ამ დროს როგორ პატივს გცემდით? მაგრამ რამდენჯერ შეიძლება ერთ და იგივე ამბის მოყოლა მითუმეტეს, როცა ერთხელ დაისაჯაკიდეთ ამის გამო. თუ არ ვსდები სახელმწიფო უნივერსიტეტის ეგრეთ წოდებული მაღლივი კორპუსის სააქტო დარბაზში, მოხვა ამ ამბავს. იმავე მიზეზით ჩვენ სხვანაირი მწერლები ვართ, უშუალოები და თამამები, შესაბამისად ამ სითამამით და უშუალოებით განსხვავებულები და მიადგა თუ არა ცნობილ ფრაზას: პრეზერვატივის ყიდვა მთხოვარ ახან ცხვენოდა, დარბაზში სამარისებური სიჩუმე ჩამოვარდა და წვეროსანი ახალგაზრდები, დოგმატიკოსების ახალი და უცნაური სოციალური ჯგუფი პირქუშად შემოგვაცკერდნენ. უდა გამოვხდე, მაშინ პირველად დავაფასე ეს და ამბობი, რა კი მივხვდი, რომ საზოგადოების გარკვეულ წარმომადგენებში კლავაც მნიშვნელოვანია ტაბუ და იქვე ვიფიქრე ამაჯინაზე, მაგრამ მისი ცხობა არ მოუკვე დეტალურად პრეზერვატივის ყიდვას რა მოყვემეთ კი, მაგრამ თავი შევიკავე, ვინც ამ ამბის თხრობა დაიწყო, გაგრძელებაც იმას უნდა მოეყოლა. თუმცა ამ შემთხვევაში არა ეს ეპიზოდი, არამედ სიმპტომია მნიშვნელოვანი.
ერთი ის რომ იმათ ვისაც ახლა მართლაც აინტერესებთ ლიტერატურა და არა მხოლოდ წერლების ნახვა ან მოსმენა როგორც ჯგუფი ქუჩის ბიჭების წევრების, მხოლოდ გართობა და უშუალობის დემონსტრირება მათთვის საკმარისი აღარაა. წელისგან ბევრად მეც სიტყვობენ. კიდევ ერთი სიმპტომი აღნებავთ მახასიათებელი კი ისა რომ ლიტერატურას თითქმის სრულად გამოაკლდნენ თითქოს და შემთხვევით შემოხეტებული ადამიანები. ციგნი გაქვთ, ციგნი, აი ესეთი კაცი, თქვათ. დოგმატიკოსები ცალკე გადგნენ და მრავალი მიმართულებით იმუქრებიან, მსმენელი რომელსაც კითხვა ეზარება, მსმენელობითა დაიღალა და თუკი დარჩა ვინმე, დარჩა მკითხველი, რომელიც ერთხელ აუცილებლად გაიცინებს პრეზერვატივის ვერყიდვის უშუალოდ მოყოლილ ამბავზე, მეორედ კი აღარ. ადრე თუნდაც 15 წლის წინ წელები ხილულად წინ იყვნენ თავიანთ მკითხველებზე. ახლა კი მკითხველი, მკითხველი და არა წერა კითხვის მცოდნე massa გაიზარდა, დაიხვეწა და სახიფათოდ ობიექტური გახდა. და რაც ყველაზე საგან გაშუა, დაუკმაყოფილებლობის განცდა გაუჩნდა. ახლა მე გამოვტოვე პატარა იმას და ერთ თავს აგეკითხავთ. ავტოფიქსაცია არამნიშვნელობა და ერთი არამნიშვნელოვანება და ერთი იდიოტური ენიგმა. ყიდულობ ახალ ციკს, იწყებ კითხვას და გულუბრყვილო პრინციპში მკითხველისათვის შეუფერებელი ეჭვი გიჩნდება. ეს საკუთარ თავზე ხომ არ დაწერა. ამ დროს როგორ არ მიყვას, თოცა მე მომმართავენ ასეთი შეკითხვის. ეს შენ გადაგხდა, ეს ისაა და ასე შემდეგ. მაგრამ რა უყოთ იმ ფაქტს, რომ ქართული რომანების სიუჟეტები, მათ შორის ცხადია ამ სიტყვების ავტორის, არა თუ ერთ ქალაქში, არამედ ქალაქის რამდენიმე ქუჩაზეა გამოკეტილი. კიდევ კარგი არიან რომანისტები, რომლებიც ქალაქებს უცვლიან სახელებს, ეს კი ალბათ იმიტომ რომ უკვე შეუძლებელია სიუჟეტების შეცვლა, მაგრამ პრინციპში თანამედროვე ქართული რომანის სამოქმედო გეოგრაფია მხოლოდ რამდენიმე ათეულ კვადრატულ მეტრს მოიცავს. წელის ინსპირაციის წყარო მისი უშუალო რეალობაა. დამრიალობის ასახვაც იმდენად უშუალოდ ხდება, რომ კითხოს ბუნებრივად ებადება შეკითხვა. რამდენად ლიტერატურაა ის, რასაც ის ახლა კითხულობს. თითქოს მწერალს იზღადარჩენია, რომ ემპირიული რეალობა ბანალურად გარდაქმნას, არც თუ მთლად საინტერესო მხატვრულ სინამდვილედ, მხოლოდ ის აღწეროს, რაც სხვირწინა აქვს და მხოლოდ ისინი, ვინც სხვირწინ ყავს. ამ მხრივ უკვე ისეთი საგაგაშო ვითარება, რომ ზოგიერთი ჩემი ნაცნობი სანამ რამეს მიამბობდეს, რაღაცნაირი შიშით მაფრთხილებს. ეს არ დაწერო. ან უფრო უარესი სხვა საფრთხილებს, ამას არ მოუყვეთ დაწერს. მახსოვს, წლების წინ სატელევიზიო სერიალს წერდი და სწორედ ამ დღეებში ერთმა ჩემმა მეგობარმა გულწრფელად გამანდო თავის სულთან კამათის დეტალები. ხო და არ ვიცი რა დამემართა, რასახეობის ამნეზიის მსხვერპლი შევიქედი, მაგრამ ჩემი სერიალის გმირებს აქაც ოქმარს სიტყვა სიტყვით გამამეორებინეთ სულთან ნაჩხუბარი მეგობრის ნაამბობი. მის სულსა ჯინაზე მაინდამაინც ამ სერიისთვის უყურებია. მთელი სიცხადით ამოუცნია საკუთარი თავი და ამჯერად წინაზე უფრო სასტიკად უჩხუბია თავის ქმართან, ეს როგორ გამოუყევიო. იმ დღეს კი ნაღავ გაშორებულან ერთმანეთს. ყველაზე უცნაური კი ისა, რომ წერისას არც დაუფიქრებულვა რამდენად საწყენი იქნებოდა ეს მათთვის. ცოლქმრის კონფლიქტის ტექსტი მჭირდებოდა და გონებაში თავისთავად ამომიტივტივდა მზამზარეული რეპლიკები. მაგრამ აქ მოყვანილი ეხორხული ეპიზოდის მიუხედავად ერთმნიშვნელოვნად არ ვიზიარებ იმ კითხულთა პოზიციას, რომლებიც მწერალს ნაკლად უთვლიან ცოცხალი პროტოტიპების რომანის გმირებად ქცევას. მეტიც, ასეთ მკითხველს თუკი ზედმეტად მკაცრად არ ჩამთვლით, საერთოდ არც თვლი განსაკუთრებით გაწაფულ მკითხველად. რადგან მსოფლიოში არ არსებულა ფაქტობრივად არც ერთი დიდი თუ მცირე მწერალი, რომელსაც გმირებად არ ექცია მის ირგვლივ მცხოვრები ადამიანები. უბრალოდ ჩვენ არც ფლობერს ვიცნობდით პირადად და არ დოსტოევსკის, თორემ საღამოობით რომ რუანში მსხვდარიყავით ფლობერთან ერთად ან რუსეთის პროვინციაში გვეხეტიალა დოსტოევსკის მხარდამხარ, ჩვენ ზუსტად გვეცოდინებოდა და რეალურად ვიცით კიდეც, საიდან წარმოიქმნა აფთიაქარი ომე ან საბრალო სტეფან ტროფიმოვიჩი. ასე ჩვენს გვერდით მცხოვრები მწერალიც. ისიც ფლობერისა და დოსტოევსკის არ იყოს, რეალობიდან სესხულობს მასალას. ცნობილმა ქართველმა მწერალმა თავისი რომანის ერთ-ერთ სახასიათო გმირს ფეხბურთის ტელეტრანსლაციის ყურების დროს მოუპოვა სახელი. ესპანეთის ნაკრების ფეხბურთელი რექსაჩი, უბრალოდ კი გვარი, იმ ღამესვე შეიტანა თავის ტექსში. ვატერლოო, ანუ აღდგენითი სამუშაოები. ეს ბუნებრივი და საინტერესოა, მაგრამ პრობლემა ჩვენ შემთხვევაში სხვაგან ძევს. მეჩვენება და ვიცი, რომ სავარაუდო ჩვენი რომანების მკითხველსაც ასე ეჩვენება, რომ თანამედროვე ქართულ რომანებში თითქოს და არაფერი ხდება განსაკუთრებით უჩვეულო, ორიგინალური და რაც მთავარია
მნიშვნელოვანი. ისედაც ყველამ ყველაფერი ვიცით ერთმანეთზე, რა საჭირო იყო ამაზე რომანის დაწერა. სიტუაციები, თემები და სახეები იმდენად ნაცნობი, რომ თითქოს წასაკითხიც კი აღარაფერია. წაუკითხავად ხვდები რა და როგორ აღწერა მწერალმა. ოდესღაც თუნდაც 10-15 წლის წინ მკითხველს სიამოვნებას გვრიდა თავისი დროისა თუ სოციუმის რეალისტური, კვაზიდოკუმენტალური და ზოგჯერ სატირული აღწერა. მაგრამ ახლა ტექსტისგან მნიშვნელოვანებას უფრო ელის, ვიდრე დროის თუნდაც ოსტატურად ფიქსირებას, ან სხვაგვარ ესთეტიკურ სიამოვნებას. ასე რომანებში, ხო, რომანები თითქოს და კლაუსტროფობიული გამოდის. ერთფეროვან თემებსა, ენასა და სახელებში გამომწყვდეული. სახელები ტყუილად არ მიხსენებია. თქვათ ისეთი მწერლისათვის, რომელსაც ჩემნაირი რომანები აქვს დაწერილი, თქვათ სოციოფსიქოლოგიური, ან სატირულ რეალისტური, არ ვიცი როგორ დეფინიცია შეიძლება მოუძებნოთ ამას, პირდაპირ პროფესიულ წევლად ექცა ქართული სახელგვარები. გინდა არ გინდა ამ გიორგებით, ზაზებით, ნინოებით, ლეილებით, სანდროებით და თამუნებით უნდა მოხვე ამბავს. ცხადი არავინ დაგიშლის, თუ კი პერსონას ელვირას დაარქვევ, მაგრამ საქმეც ისა, რომ სახელი ელვირა სოციოფსიქოლოგიურად სენსიტიური მკითხველისათვის, რომელიც ისევე კარგად იცნობს შენს მცირე სოციუმსა და მის ესთეტიკას, როგორც შენ, ელვირა უმალ პაროდიულის, არასაჭიროდ ეგზოტიკურისა და არანაცნობის სიმბოლოდ აღიქმება და არა იმად, რასაც იგივე პერსონაჟი, ვთქვათ, სახელი ანათი გამოხატავდა. ანასთვის, რომ ელვირა მეწოდებინა, ერთმნიშვნელობა შეიცვლებოდა მისდამი დაბოკიდებულება. როგორც უაილდის ალჯერნონის მიმართ პიესაში, როგორი მნიშვნელოვანია ვიყო სერიოზული, რომლის სახელიც გარკვეულ წინასწარ დამოკიდებულებას, სტერეოტიპს გულისხმობს მის მიმართ. თქვათ, მინდა უწოდო ჩემს პერსონაჟს არც თუ ხშირად გამოყენებადი უშანგი. მაგრამ არ მინდა, რომ ქართულ მკითხველს ისეთი დამოკიდებულება ჰქონდეს ჩემი უშანგისადმი, როგორიც შეიძლება რომ ჰქონდეს საერთოდ სახელი უშანგის, ან ზოგადად უშანგების მიმართ. მინდა ჩემი უშანგი ისე აღიქვან, თითქოს მას უხერხული ასოციაციებისაგან თავისუფალი სანდროან დათო ქვია. მაგრამ არ გამოდის. უშანგი შეუძლებელი იყოს დახვეწილი და დამაჯერებელი პროტაგონისტი, რადგან ის წინასწარ განწირულია მარცხისთვის. ვერაფრით ვირწმუნებ, ისევე როგორც ჩემი მკითხველი ვერ ირწმუნებს, რომ შესაძლოა დამაჯერებელი და არაღიმილის მომგვრელი იყოს ეროტიკული სცენა შეყვარებულ და თავისთავად არაკომიკურ ჯემალსა და ლამარას შორის. არაფერს ვერ ჭი ჯემალებსა და ლამარებს, მაგრამ თუკი ქართველ ქთულ რომანში მათი სახელები მოხვდება, ისინი სახასიათო, კომიკურ და პრინციპში მეორე ხარისხოვან პერსონაჟებად ცხოვრებას უნდა შეეგუონ. გმირს, ან თუნდაც ანტიგმირს, მიუხედავად ჩემი დიდი სურვილისა, შეუძლებელია ერქვას ოთარი თენგიზიან მაყვალა. თუ კი ეს ტექსტი სატირული ჟანრის არ არის. ამ ენიგმის გასაღები ჩვენ სინამდვილეში უნდა ვეძებოთ. სახელები ისევე კვდებიან რომანებში, როგორც ცხოვრებაში. ეჭვმეპარება ახლა რომელიმე მშობელმა ჟუჟუნა ან კორნელი დაარქვას თავის შვილს, მიუხედავად იმისა, რომ ორივე სახელი პირადადმე ძალიან მომწონს. თუ კი სპეციფიკურ შემთხვევასთან არ გვაქვს საქმე, აგრესიული და რასთავარია მარჩენალი ბაბუა კორნელი ჯიუტად უნდა ითხოვდეს შვილიშვილისათვის თავისი სახელის დარქმევას. ასევეა რომანისტიც, რომლის პერსონაჟიც ლიტერატურული თუ სოციალური ბედისწერაც მის სახელზე არის დამოკიდებული. რომანს კიდევ კაი ბაბუა არ აყავს. მიმზიდველ ქართველ გოგონას ოდესღაც შორენა უწოდა კონსტანტინე გამსახურდია. ახლა კი რამხელა ძალისხმევა ჭირდება თანამედროვე შორენებს, რომ სახელისაგან დამოუკიდებლად აღიარონ და აღიქვან მათი სექსუალობა. შესაბამისად, ისევე როგორც ქართველ დედას, წერალსა თითებზე ჩამოსათვლელი რჩება სერიოზულად აღსაქმელი სახელები. 5-7 მეტი არა. წერალმა ამ 5-7 სახელით უნდა მოხვეს თავისი ამბავი. ეს 5-7 სახელი კი თავისთავად გულისხმობს გარკვეულ წინასწარ დამოკიდებულებას. გიო რატომღაც ვერაფრით იქნება გროტესკული, ისევე როგორც ფირუზი ინტელექტუალი. ამიტომაც ცდილობენ დიდი ქართველი რომანისტები სოციალურად გაცვეთილი ქართული სახელგვარებისგან გაქცევას და კარგად მჟღერ, დახვეწილ, თითქოს და უცხო, უშვეულო სახელებს უგონებდნენ თავიანთ პერსონაჟებს. კორინთელი, კაშელი, დომენიკო, ბესამე და სხვა და სხვა. დააკვირდით, თუ კი თანამედროვე რომანის არასახასიათო და პრინციპში ჩვენნაირი პროტაგონისტის შექმნა აქვს გადაწყვეტილი, მას აუცილებლად ზაზა, გიო, მაკა, ნინო ერქმევა, ხოლო ნათელა და ემზარი არავითარ შემთხვევაში.
გამონაკლისი შემთხვევა პროტაგონისტები, რომელთაც საპენსიო ასაკს მიაღწიეს, თუმცა ასეთები ნაკლებად ხვდებიან ქართულ რომანებში. თუ კი მწერალს ეგონება, რომ ემზარის შექმნით მისი ემზარი ისეთივე ბუნებრივი ეგონებათ, როგორიც რატომღაც უდახვეწილესი გიო, ის ამ პარალელურ სამყაროში ცხოვრობს, ან შემთხვევით დაკავებულ ამ პროფესიით, ციტატა ბრაზიანი კრიტიკოსის სასაუბრო ლექსიკონიდან. ასე რომ აქ ორი გზა რჩება. რომანისტმა რაიმენაირი სასწაულის ძალით უნდა დააღწიოს თავის საცნაურ სახელებზე თუ სახეებზე მიმულ სტერეოტიპებს, ან სემუელ ბეკეტის მეთოდის გამეორება სცადოს, რომელმაც უხერხული ალჯერნონები დაუფიქრებლად ჩაანაცვლა დეფინიციით ABC. ანუ ეს ტექსტი პრინციპში არის, როგორც ალბათ მიხვდებოდით, იმ მდგომარეობების კლასიფიკაცია და კრიტიკა და იმ პრობლემების, რომელიც ახასიათებს უშუალოდ თანამედროვე რომანს, ქართულ რომანს და არ ვეხები თქვათ ამ შემთხვევაში უფრო სხვა რომანებს. და წაკითხავთ პატარა ფრაგმენტსაც. კონცენტრაციის პრობლემა. ჭყალებში კარი გამოხურე წერალო. კარპენტიერის ცნობილი SS სათაური მოგახსენებათ. თანამედროვე ქართველი მწერლის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა მარტო დარჩენის შეუძლებლობაა. ქართულ მწერალს საშილად უჭირს განმარტოება. ამ დროს გინდა არ გინდა მარტო უნდა დარჩეს რაღაც რომ დაწეროს. არ მახსოვს რაიმე სერიოზული შედეგი გამოიღოს კოლექტიურ წერას. ხალხ რომ ადგილებში ვერ წერენ, ეს მითია რომ ჰემინგუეი რაიმე სერიოზულს წერდა კაფეებში. წერალი მოსწონს თუ არა ეს ვინმეს, განწირულია ასოციალურობისათვის. ყოველ შემთხვევაში წერის დროს მაინც. რომანისტი შინ უნდა წავიდეს, სადმე მიყუჩდეს, კარი გამოხუროს და პრინციპში უინტერესო საკუთარ თავთან ერთად დარჩეს სრულიად მარტო. ყველას ესმის, რომ ეს საშილად რთულია. ყველა და ყველაფერი ჩართულობასა და ურთიერთობას გთხოვს, მაგრამ სხვა გზა არ ჩება. ხმაურში წერა არ გამოდის. ერთი ცნობილი ქართველოლოგი გაკვირვებას გამოთქვამდა მისივე საყვარელი ქართველი რომანისტის ცხოვრების წესის გამო, რომელიც თითქმის ყოველდღიურად იღებდა სტუმრებს. ყოველდღიური სტუმრობები რომ არა, სულ ცოტა ორჯერ მეტი რომანის დაწერას მოასწრებდაო. საერთოდ ეს სტუმრობები პირდაპირ წყევლა ამ წერლისთვის. ნერვებზე მოქმედებს. თან გიხარია, როგორც ყველა ნორმალურ ადამიანს უხარია სხვა ადამიანებთან ერთად ყოფნა და თან იტანჯები, რა კი სწორედ ესენი გართმევენ წერისათვის გადანახულ დროსა და ძალას. ჯერ კიდევ როდისჩიო და ანტონ ჩეხოვი შავჭირზე და ათას უბედურებაზე უარესია ისეთი სტუმარი, რომელიც გაუჩერებლად ლაპარაკობს და არ იცი როდის წავაო. თუმცა მე-19 საუკუნეში ბევრად უფრო ადვილი იყო მარტო დარჩენა ვიდრე ახლა. თითქოს თავად ეს ეპოქა გამორიცხავს საკუთარ თავთან ყოფნას. ყველაფერი ისეა მოწყობილი, რომ ყურადღება გაგეფანტოს და უამრავი არასაჭირო მოვლენით ამოგებსოს თავი. თქვათ მოახერხე და შენთვის ხარ. შესაძლოა ხელი და ცხადია გონებაც რეფლექსიურად გაგიქცეს წესით სხვა მიზნისთვის გამოსაყენებელი კომპიუტერის კლავიშებისაკენ და შენთვისვე მოულოდნელად აღმოჩნდა ვირტუალურ სოციალურ ერთობაში. ანუ ფიზიკურად მარტო ყოფნის შემთხვევაშიც კი ვერ მოახერხო შენს ტექსტზე კონცენტრირება. ეს ინფორმაციის ინტერვენცია. ყველა მხრიდან გესხმიან თავს. კარს ხურავ ფანჯიდან ძვრებიან, ფანჯარას კეტავ ძვრებიან კანალიზაციის მილიდან. კედლებზე ყრუ დაკაკულებენ, ყურადღება გაგეფანტოს, ყურადღება გაგეფანტოს, წერას შეეშვი. საბრალო მწერალს ერთი სული აქვს, ვალი მოიხადოს, დააფიქსიროს ეს წეული დრო, მოგესწრებათ ბორხესის ცნობილი ფრაზა, რომ წერა ეს არის და საერთოდ ალბათ დაკავება საქმით, ამ შემთხვევაში ეს ლიტერატურას გულისხმობს დროის ფიქსაციის ერთადერთი შესაძლებლობა, ან როდესაც ვარსებობ, როდესაც მუშაობ, ხო, თქვათ ასეთ პერიფრაზას მიმართავს. დააფიქსიროს ეს წეული დრო, ესე იგი ინფანტილურად დაწეროს 2-3 ფსკარი და მერე შეპყრობილივით შეუერთეს ცვალებად ვირტუალურ თუ რეალურ სოციუმს. ბოლოს კი თავადაც იქცეს თავდამსხმელად სხვისთვის. მართალია წერალი ასე თუ ისე მაინც ახერხებს ტექსტზე მუშაობას, მაგრამ ნაწერს უკვე ეთყობა და ეს ეთყობა ქართული რომანების ძალიან დიდ რაოდენობას. რომის სხვაგან იყო ამ დროს. თითქოს მხოლოდ ფიზიკური სხეული აგრძელებდა წერას. თითქოს მისი ნაწილობრივი ჩარევის პირობებში დაიწერა ტექსტი. ოღონდ არა ზებუნებრივი ინსპირაციის წყალობით ჩვენ გადამწერნი ვართ, არამედ იმიტომ, რომ ავტორი ვერ დისტანცირდა, ვერ დაემალა ხმაურიანის სამყაროს გაუფილტრავ ინფორმატიულ სპამს. ჯდება თუ არა ავტორი საწერად, მსოფლიო ჯინაზე სწორედ მაშინ იწყებს თუკთუკს.
იღებს თუ არა ავტორი ხელში საწერ კალამს, ა როგორც კი ჯდება კომპიუტერთან, იწყება რევოლუციები. ტომები ერთმანეთს უწყებენ ბრძოლას. პოლიტიკა უვარდება ოთახში. როგორც კი პირველ სიტყვას წერს, სწორედ მაშინ იწყებენ ხმამაღალ ყაყანს. ყველა სიტყვა დაკავებულია. ყველა კომპიუტერთან ვიღაც ზის. წერალს იზღად არჩენია, ან საერთოდ არ წეროს, ან სამყაროზე მეტად იხმაუროს. უელბეკის თქმით, იქით შეუვარდეს სამყაროს. რა გამოუვა აქედან, სხვა საკითხია. მადლობთ. დიდი მადლობა, მე ძალიან მცირე ასე ვთქვათ, ნაწყვეტები ამოვიკითხე იმ ვთქვათ სტატეიდან, რომელიც პრინციპში არის ქართული რომანის, თანამედროვე ქართული რომანის კრიტიკის მცდელობა, მაგრამ რა კი მე თვითონ წარმოვადგენ ერთ-ერთ ქართულ ავტორს, ბუნებრივია შემგან იქნება პრინციპში ძალიან არაკოლეგიალური. სხვა რომანების კონკრეტული ასე ვთქვათ კრიტიკა, არა ანალიზი, არამედ კრიტიკა, ამიტომაც გადავწყვიტე რომ ზოგადი ასე ვთქვათ სოციოლიტერატურული კონტექსტი და გამომდინარე კარგი იქნებოდა რომ გარკვეული შეჯამება მომხდარიყო იმ გავლილი პროცესის რომელიც გაიარა 90-იანი წლების შემდეგ ქართულმა ლიტერატურამ და სხვადასხვა ფაზები არსებობს მოგეხსენებათ თუ რომ სხვადასხვანაირია ქართული ლიტერატურა თუნდაც ამ ბოლო 20-30 წლის განმავლობაში და თან გარკვეული შეჯამებაც მოხდეს. თუმცა ეს უფრო მოგეხსენებათ არის უფრო ასე ვთქვათ ემპირიულ გამოცდილებაზე დაყრდნობილი რომელიც ალბათ გულისხმობს პრინციპში პროფესიულ გამოცდილებასაც. კი ბატონო, გისმენთ. გამარჯობათ. სალამი. კარგით. მე ვარ ლიკა, მეორე კურსზე მართვა. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ესეთ კითხვა გამიჩნდა. თქვენ მე მგონია პირადად, რომ აი თქვენ რო თქვით, ну, აი, რაც ახსენეთ ის პრეზერვატივები, ის რომ წერალს არ აქვს სექსი ან კიდე მსგავსი. ყოველ შემთხვევაში, ან ჩემი აზრით, ჩემთვის არ იყო ეგ პრობლემა მოკლედ და რაღაც კიდე ახსენეთ და მე მგონია რომ თქვენ ახლა ეს რაც დაწერეთ, თქვენი მოსაზრებებით, თითქოს ის massa და socium-ი დეფინიცია ან ჩარჩოებში ჩასვით და იქნებ საერთოდ რომ არ ვუძახოთ მასას, რომ ისინი არიან, თქვა ეგ ტიპიურე, აზროვნებენ ძალიან შაბლონურად, ანუ ეს რო არ ვუძახოთ, უფრო მეტი თავისუფლება იქნება და აი ამ დეფინიციით და ხაზგასმით, რომ ისინი რაღაც არასწორად აღიქვამენ, მართლა ეგეთები ხდებიან ამ დროს შეიძლება და რეალურად მე მგონია, რომ ყველა ეგეთი რო არ არის, ყველას ერთ საშოში კი გეთახმებით ალბათ მე უფრო მკაფიოდ უნდა ასე ვთქვათ გამესვა ხაზი იმ ტექსტისათვის მე აღწერდი ასე ვთქვათ 90-იანი წლების ბოლოს ტენდენციებს და არა თქვათ თქვენ ახალგაზრდა ბრძანდები და მაშინ ალბათ უფრო პატარაც იქნებოდით იმიტომ რომ მაშინ პერიოდი თქვათ აი 90-იანი წლების როდესაც იყო ეს საღამოები რატო მომიყვანეს ეს საღამოები პრინციპში მაგალითად იმიტომ რომ თავისთავად ლიტერატურული პროცესი არ იყო ასეთი აქტიური. საერთოდ არ იყო აქტიური, იმიტომ რომ გამოდიოდა ძალიან ცოტა წიგნი და მithumetes გამოდიოდა თითქმის თითებზე ჩამოსათვლელი ისეთი წიგნი, რომელიც მეტნაკლებად კრიტიკულად იქნებოდა საინტერესო. ანუ კრიტიკული თვალსა ისეთი იქნებოდა საინტერესო, ანუ ისეთი ტექსტი, რომელიც შეიძლებოდა რომ დაქვემდებარებოდა განხილვას ან რაღაცა ტენდენციებზე საუბარს ან რაღაცა დისკუსიას გამოიწვევდა. ანუ ზოგადად პრობლემა იყო ასეთი, რომ რაღაც დროს თითქოს ეხლა არ მინდა მე ძალიან ისეთი მეტაფორული ვიყო, მაგრამ თითქოს სექტური მიზეზების გამო 90-იანი წლებში, განსაკუთრებით პირველ ხანებში, ლიტერატურა და საერთოდ კულტურა იყო გახდა სრულად არააქტუალური. თითქოს დაავიწყდა, ასე ვთქვათ, ზოგადად საზოგადოებას ან ობიექტურად ამის არც სურვილი ჰქონდა და არ შესაძლებლობა რომ ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ლიტერატურულ პროცესში ჩართული. და თვითონ ჩვევა, რო კითხვისა გაქრა, ასე ვთქვათ, თუ კი ვილაპარაკებ ზოგადი სოციალური შეფასებები თორე ადამიანები კითხულობდნენ და კითხულობენ ყოველთვის ვიღაც კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ აი პროცესი, ლიტერატურული პროცესი საერთოდ გაგრძელებს უფრო როგორც ბევრი სხვა პროცესიც. აქედან გამომდინარე ეს პირველი ტენდენციები, ეს პირველი მაგალითები მე რატომაც გავიხსენე ხო, თქვათ
მე მართლა თითებზე ჩამოსათვლელი საღამოები მაგხსენდება, თქვენი უნივერსიტეტის საღამოები მოგახსენეთ 92 თუ 13 წელი იყო, როდესაც აი დათო ბარბაკაძე კითხულობდა ამ თრობა წამებულთას, ასევე იყო რეაქტიული კლუბი, რომელიც ასე ვთქვათ ირაკლი ჩარკვიანი, კოტე ყუბანეიშვილი, რომლებიც ძალიან ექსკლუზიურ სიტუაციებში კითხულობდნენ თავის ტექსტებს, ეს იყო ძირითადად სალონური ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული სალონური ზანაზღა სალონურ ზარგავდა იქ არაფერი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნუ ესეთ სახლებში იკითხებოდა ეს ტექსტები და სხვადასხვა და შემდეგ იყო აი ეს პერიოდი 90-იანების მიწურული 97-98-დან, როდესაც ადამიანები მოდიოდნენ უბრალოდ მწერლების და მწერლობაზე სალაპარაკოდ და ერთმანეთის სანახავად. იმიტომ რომ აქ ახლა წიგნებების და ტექსტების გარჩევა და დისკუსია და კრიტიკული რეცენზირება არ ხდებოდა. ამიტომაც ჩავთვალე რომ თუმცა ბუნებრივია მე გეთახმებით რომ კლასიფიკაცია თქვათ შეუძლებელია რომ გარკვეული კლასიფიკაცია მოახდინო ჯგუფების ჯერ ერთი იმიტომაც რომ დღემდე ჩვენთან არ არის ჟანრული ლიტერატურა, ამაზე მე აღარ წაგეკითხე ცალკე წერ. ჟანრული ლიტერატურა არ არსებობს საქართველოში, ანუ ამის მცდელობები იყო, ანუ ჟანრული ლიტერატურა ასე ნიშნავს, ხო, რაღაცა სხვადასხვა პრეტენზიის მქონე მკითხველების ინტერესების დაკმაყოფილებისათვის არსებული თქვა დეტექტივი, თქვა ბულვარული ლიტერატურა, თქვა ყვითელი ლიტერატურა, თქვა ასეთი, თქვა ისეთი. ანუ აი ეს მე ხან ირონიით დავწერე, ბუნებრივია რომ ქართულ წელას მხოლოდ რა პრეტენზიული მკითხველი ხავს თქო, მაგრამ რეალურად დიდი ირონიაც არ არის. მართაც ვინც მკითხველია, ის კარგი მკითხველია. და სხვანაირი მკითხველი არ არსებობს საქართველოში. ასე ვთქვათ, პაფსაზე ორიენტირებული, პაფსაც ახლა მე არ მინდა რომ ვინმე გემოვნება დავკიდო, ზოგიერთს აქვს ახლა ბუნები, ზოგიერთს უყურს ახლა ბულვარული თქვა დეტექტივი რაღაცნაირი, ან თქვა რაღაცა. თანიაზრით რატო არ არსებობს ეს ჟანრული საქართველო? ჟანრობრივი, იმიტომ რომ პრობლემა არის თვითონ ბაზარი არ არის დიდი, თვითონ მკითხველთა რაოდენობა არის ძალიან ცოტა საქართველოში, ძალიან ცოტა. და ბუნებრივი ამ ყველაფერს არეგულირებს საკმაოდ დიდი და ფართო პროცესი მკითხველებისა, თვითონ საგამომცემლო საქმის გაფართოებისა და სხვადასხვა, ანუ უბრალოდ ადამიანები არ კითხულობენ, არ მათ შესაძლებლობა არ აქვს წიგნები იყიდონ, დიდად არც ახსენდებათ რომ თქვათ კარგი წიგნება რომ ზოგჯერ წაიკითხო წიგნი, ანუ პროსორად დაინტერესდე ლიტერატურული პროცესი, იმიტომ რომ მე ახლა აქ ცალკე წერია და ამაზეც აღარ წაგეკითხეთ, მე ვთქვი სტატისტიკური მონაცემებია ძალიან სამწუხარო, ალბათ დაინტერესებულ ხართ თქვენც და ან დაინტერესდებით თქვათ აი ქართული ბესტსელერების რიცხვი არის ძალიან სევდიანი მოსასმენია და წასაკითხია ეს, იმიტომ რომ ქართული ბესტსელერის, აი ესეთი კარგად გაყიდული ქართული წიგნის რიცხვი არის 2000-3000 წალი ეგზემპლარი. ეს არის ნუ არის ასეთი მოსაზრება, რომ თუ კი შევედრებით რეგიონს, ამ მხრივ ოპტიმისტურად უნდა ვიგრძოთ თავი, იმიტომ რომ სხვაგან ჩვენ რეგიონში ასე კარგად ნუ თურქეთს არ გულისხმობ ამ შემთხვევაში უშუალო სამეზობლოს. კავკასიას და თქვათ აზერბაიჯანში და სომხეთში ასეთი სტატისტიკაც კი არ არის და ბევრად უკეთესად არის თქვათ ამ ხრივ საქმე. Ну, არის გამონაკლისები, მე გითხარით. არის, ამიტომაც თქვი რომ მე ისეთი ტიპის მკითხველებს ვერ მოვიაზრებ, ასე ვთქვათ, აი ამ პროცესში ჩართულ მკითხველებად, რომელიც აი მართლაც მე ხარ მაგზნება და დათო ტურაშვილის ჯისების თაობის ყიდვა უნდა და ერთ კაცს და ციგნის მაღაზიაში შევარდა მართლაც და თქვა რომ ციგნი მინდა და ანუ ციგნი მისთვის იყო მხოლოდ ეს. ეს არის ციგნი და მორჩა, ანუ ესეთი მკითხველები არიან, რამდენად შეგვილია რომ ჩავთვალოთ აი ამ პროცესში ჩართულ მკითხველებად, ეს სხვა საკითხია. და ნუ ასეთი გამონაკლისები თქო ჯინსების თაობა, თქვათ იგივე თქვათ ჰარი პოტერის პირველი ტომი, მეორე ტომის ამბავი მოგეხსენებათ ალბათ იცით კიდეც. ჩაწვა სრულიად. ერთადერთი ქვეყანაა საქართველოში, სადაც ჰარი პოტერის მეორე ტომი არ გაიყიდა, იმიტომ რომ ჩაითვალა რომ ეს არის რაღაცა ანტირელიგიური და სატანისტური და სხვადასხვა და სხვა, ძალიან უცნაური იყო რომ ქართულის მასწავლებლები ძალიან აქტიურები იყვნენ ამ შეფასებებში და ბავშვებს არ წაიკითხო ჩობლებო არ იყიდოთ, დაიღუპებიან ბავშვები და ასე შემდეგ. და ჩაწვა. ეს არის მართლა რომანის თემა, ცალკე რომანის თემაა ეს, როგორ არ გაიყიდა ეს ისინი საქართველოსში რა მიზეზებით. მაგრამ ეს კიდე უფრო სოციალური კვლევის საგანია. ამიტომ ესეთი გამონაკლისები არსებობს. ეხლა სხვა საკით იყო მცდელობები რომ ჟანრული ლიტერატურა გაჩენილიყო საქართველოში. აი თქვათ იყო შესანიშნავი მცდელობები, თქვათ ესა მანველიძის თქვათ დეტექტივების, ხო? რომელიც თქვათ შეიძლება არ იყოს საინტერესო კრიტიკული პოზიციიდან, ლიტერატურის კრიტიციზმის პოზიციიდან არ იყოს საინტერესო, მაგრამ თავისუფლად მნიშვნელოვანია ზოგადად კითხველობის უნარის გააქტიურებისათვის, იმიტომ რომ არ ვიცი ცოტა მერიდება, მაგრამ უნდა ვთქვათ რომ ცოტა ჩვევის პრობლემაც გვაქვს, ანუ კითხვა ეზარება ხალხს.
და ვთქვათ რაღაც პერიოდში ყველას ესარება კითხვა, ახლა როცა პატარა ხარ და წიგს გაჩეჩებენ და წაიკითხე და გვერდები უნდა ითვალო და შეუთანხმო ეს გვერდები, რომ თავისუფლება გამოისყიდო ამ წაკითხულ გვერდებში, ეს ყველას მოქსულია, მაგრამ მე ახლა როცა ეს უკვე რაღაცა ნორმად იქცება და ფაქტია ჩვენ გვაქვს საქმე რაღაც ამ შემთხვევაში რაღაც გარკვეულ ნორმასთან, ეს უკვე ძალიან სერიოზული პრობლემა, მაგრამ ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ ნელ-ნელა ფაქტია, რომ პროგრესისკენ მიდის ეს ყველაფერი, ანუ ნელ-ნელა უბრუნდება სურვილი ადამიანს, რომ იკითხოს, დაინტერესდეს ვთქვათ ლიტერატურით. საერთოდ ეხა ლიტერატურა შეიძლება ვიღაცა ლიტერატურით არ ინტერესდებოდეს და არ არის აუცილებელი, მაგრამ მხატვრულ ტექსტებს კითხულობდეს. აქ ზოგადი პრობლემაა, ინტელექტუალური ცნობის მოყვარეობისა და პრეტენზიის არარსებობის პრობლემა. როდესაც არ აინტერესებს ადამიანს უბრალოდ ეს ყველაფერი და მორჩა, თორე შეიძლება არ კითხულობდე რომანს და არ თვლიდე საჭიროდ, რომ მაინდამაინც უნდა წავიკითხო რაღაცა მოთხრობები და რაღაცა პოემები. მაგრამ ზოგადად პრობლემა არის, ეს ხო კომპლექსური პრობლემაა, ხო? ანუ როდესაც შენ არ თვლი საჭიროდ, რომ იყო განათლებული. აი პრობლემა ეს არის. აი რატო? ან როგორ? და ნუ ეს სხვა ძალიან ისეთი ფართო თემა არის, ხა ამაზე აღარ გავაგრძელებ, მაგრამ თვითონ ის ფაქტიც, რომ ასეთი ყურადღება არის და ასეთი ინტერესია და ასეთი საოცარი აღტკინება არის, იგივე რომ წერლის ჩამოსვლაზე თითქმის ისევე თქვათ, რომ ჩამოვიდეს მომემე პოპ ვარსკვლავი. Ну, ეს მე ვფიქრობ, რომ არ იქნებოდა ასეთი აღტკინება, თქვათ, იგივე თუნდაც 15 წლის წინ. Ну, ჩამოვიდოდა კიდე და ნუ ჩამოსულა კიდეც, მაგრამ ასეთი დიდი გაგიჟება და მოსაწოვებზე დაკვლა ხალხის და მსხვერპლად შეწირვა და ასეთი რაღაცები არ იქნებოდა. ესეც უკვე მეტყველებს იმაზე, რომ რაღაცაირად ჩვენ მოგწონს ლიტერატურით დაინტერესება. მადლობა. კი, გისმენთ. გამარჯობა, ესა. სალამი. მე მაინტერესებს უბრალოდ, რადგან თქვენ ამ საქმეში, ასე ვთქვათ, ძალიან გარკვეული ბრძანდებით, აი დღევანდელ ქართულ რეალობაში როგორ შეიძლება ახალ ბედამწერალმა მიიქციოს მასების ყურადღება, აი როგორ უნდა შეძლოს მან გახდეს პოპულარული. Ну თუ ერთ-ერთი საშუალება ის არის, რაც უკვე ჩვენთვის მრავალჯერ თვალსაჩინო გავხდარა, ანუ ეს იაფასიანი ვულგარული რაღაცის დაწერა და ამით შემდეგ თუ არსებობს ისეთი რამ, რაც შეიძლება გააკეთოს, ანუ ახალ ბედამწერალმა, რომ მიიპყროს ყურადღება ხალხის ამ კონკრეტულ მესმის სასაზარებთ. იცით რა არის? მე მგონი აქ არის ძალიან მარტივი აქსიომასთან გვაქვს საქმე. და ბოდიში ვიყდი ბანალურობისათვის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ შეუძლებელია, შეუმჩნეველი დარჩეს მართლაც ნიჭიერი მწერალი. ეს შეუძლებელია. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში თუ ეს ახალ ბედამწერალი, იქნება ეს პოეტი თუ პროზაიკოსი, არის საინტერესო, უშუალო, ორიგინალური და თუ კი მისი ტექსტიდან რაღაცა სიახლე მოდის, შეუძლებელია რომ ის დაიკარგოს და ჩაიკარგოს და მან ვერ მიაღწიოს რაღაცა თვალსაჩინო გარკვეულ წარმატებას მკითხველებში. ეს ავტორი მივა ნებისმიერ შემთხვევაში მკითხველთან რაღაც ეტაპზე. და შეიძლება ძალიან სწრაფად მოხდეს, რომ ასეთი უამრავი ავტორის ჩამოთვლა შემიძლია მე, რომელიც ლიტერატურულ წრეებში არის ძალიან პოპულარულები და ალბათ თქვენ შეგიძლიათ ასეთები გაიხსენოთ. მაგრამ ზოგადად ახლა საქართველოში ძალიან პოპულარული წერალი, ალბათ ის არამხოლოდ საქართველოში, არამედ სხვაგანაც ვერ გახდება. აი მართლა პამუკი არის გამონაკლისი, ხო? თქო და არის ესეთი სამწუხარო სოფლიოში პოპულარული წერლებიც, თქო და აი არის ერთი ბრაზილიელი წერალი, რომელიც მეზარება მისი გვარის თქმაც, ისიც პოპულარულია, მაგრამ არის აი ესეთი თქო და აი თქვათ მარკესის თქო დონის წერლები ან სხვა, რომელიც ახლა რაღაცა უკვე პრინციპში სხვა გვარი, ასე ვთქვათ, პოპულარობა. საერთოდ როგორც ესი კარგი თუ კარგი მწერლები, ან მწერლები არ არიან ძალიან პოპულარულები თუმცა საქართველოში, იმიტომ რომ ნუ სხვადასხვა მიზეზის გამო. პირველ ყოვლისა ალბათ არის, რომ თქო დამწყები მწერალი ჯერ ერთი ძალიან კარგია, რომ იღებდეს მონაწილეობას კონკურსებში, იმიტომ რომ კონკურსები ეხმარება მას, კონკურსები გეხმარება, რომ პოპულარული გახდე. ჯერ ერთი კონკურსში გამარჯვება ან კონკურსში მონაწილეობა არის დამატებითი ძალიან სერიოზული მოტივაცია და უბრალოდ კონკურსის პირობებში შენზე იგებს უფრო მეტი ადამიანი, ვიდრე ეს შესაძლოა თვითონ წერალს შეეძლოს, ასე პირადი ხა ნათესავის და ბებიის და ბაბუის გარდა, ხო, ვიღაცა მას უნდა გაიგოს მისი
არსებობა, ხო? ამიტომ კონკურსი ამის აი დებიუტანტებისთვის კონკურსები, თქვათ, ანიგივე ლიტერატურული კონკურსები და არის, აი რამდენიმე საქართველოსში, მაგრამ ბევრად მეტი უნდა იყოს. ბევრად მეტი უნდა იყოს, მაგალითად, ლიტვა, რომელიც ახლა თვითონ შეხედა ქვეყანა, არის 150 ლიტერატურული კონკურსი და ეს არის ძალიან ცოცხალი ლიტერატურული პროცესი, აი ძალიან ცოცხალი. ახლა შეიძლება ჩვენ ვიკამათოთ ლიტერატურულ ხარისხზე და სხვადასხვა, მაგრამ თავისთავად мотиваციას უჩენს ძალიან ბევრ ადამიანს, რომ წეროს და ჩართული იყოს ამ ყველაფერში. ამიტომ მაინც კონკურსები კარგია, ნუ საღამოებიც ბუნებრივია და ნუ ვიმეორებ, რომ ასე ვთქვათ, უბრალოდ რაღაცა ნიჭიერი უნდა იყოს ეს ადამიანი. რაღაცით უნდა დაგვამახსოვროს და, იმიტომ რომ თვითონ სკანდალზე ორიენტირებულობაც ერთმნიშვნელოვნად არ არის გარანტია იმისა, რომ წერალი გახდეს პოპულარული. არავითარ შემთხვევაში. უამრავ ავტორს ჩამოგიტვლით ახლა მე, ვისაც ისეთი სკანდალური ტექსტები დაუწერია, რომ თმა ყალხზე შეიძლება დაგვიდგეს ყველას, აი აქ ვიც შეხედავთ, მაგრამ არ არის ცნობილი. ანუ ესე ვერ იტყვი, რომ აი და მაინც მოდი აი დაიგეგმოს რაღაცა სკანდალს დაგვეგმა, შეჩოვის მეც გქონია ეს შემთხვევა და ჩემ რამდენიმე კოლეგასაც, რომ ეს სპეციალურად დაგეგმა. მამდა და ისეთი რამე დაწერა და მერე შეუთანხმდა და ეს არის ნუ ისეთი ეს კონსპირაციის და შეთქმულების თეორიების ერთ-ერთი ლიტერატურული გამოვლინება. ეს არის სრულიად შეუძლებელი ამის დაგეგმა, იმიტომ რომ ხალხი მოგხსენებათ, ეხა თუ ამას ეხა უამრავი ადამიანი, რომელსაც უნდა პოპულარობა და ცნობილი გახდეს. ნუ შეიძლება ეს ძალიან საეჭო იყოს ეს პოპულარობა, მაგრამ მაინც ისეთები დაუწერია და ისეთები გაუკეთებია და არავინ არაფერ ყურადღებას არ აქცევს, იმიტომ რომ ნუ ასე არ ხდება. ასე არ ხდება, რაღაცა ვიცი, რაღაც კომპონენტები უნდა დაემთხვეს, ან რაღაცა ბედმა უნდა გაგიღიმოს და კარგად სწორად შეგხვდეს, სწორ დროს, სწორი გაბრაზებული ხალხი. ასე რომ ესე მოგეხსენებათ, არ ხდება. და საერთოდ ამაზე ძალიან დიდი პოლემიკა არის. მე აღარ მახსოვს, როდის ვიყავი, 1-2 წლისი, სალმა რუშდის დისკუსია იყო სალმა რუშდიდან პენ ცენტრში ნიუ-იორკში, სადაც სწორედ მასაც უსვამდნენ ამ შეკითხვას, ой თქვენი ეს ნობილი სკანდალი და კი იქნებოდა, რომ ხო ჩვენ უკვე ფამუკის მერე მოგვეც ამის გამბედაობა, კარგი იქნებოდა სალმა რუშდიც რაღაცა რეჩე მოგვეტყუებინა საქართველოს, ვერ მოგესება ძალიან დიდი მწერალია და საჩვენს ქართულად გამოვიდა მისი ძალიან ცნობილი რომანი შუაღამის შვილები, პალიტრამ გამოცა, თუ არ ვცდები, თუმცა არ ვიცი თავს ვერ დავდებ როგორი თარგმანია და ეს სალმა რუშდისაც ეკითხებოდნენ, რომ თქვენია ეს სკანდალიც, რაც მოყვა მის სატანურ სურებს, სატანურ ლექსებს, რომანია ეს მოგეხსენებათ, რომლის გამოცემის შემდეგაც 1999 წელს აიათოლა ხომეინიმ გამოუცხადა მას ფატვა, სიკვდილით დაჟა. იმიტომ რომ ჩათვალეს, რომ ამ რომანში მან შეურაცხყოფა მიაყენა წინასწარმეტყველ მუჰამედს. და 10 წლის განმავლობაში სკოტლანდი არდი ბალავდა სალმან რუშდის, ის გადარჩა მადლობა ღმერთს და მას დაძდებდნენ მოსაკლავად და ეს იყო ძალიან სერიოზული ამბავი, იმიტომ რომ მოუკლეს სამი მთარგმნელი. თვითონ მწერალს ვერ მისწვდნენ, მაგრამ მოუკლეს სამი მთარგმნელი: იაპონელი, გერმანელი და ნორვეგიელი მთარგმნელი. ამ რომანის და შემდეგ საკმაოდ დიდი ხანი ის იყო, ნუ შემდეგ უკვე თუ არ ვსები რავსანჯანი ან ხათამი არ მახსოვს, მომდენო პრეზიდენტმა აკრძალა, გააუქმა ეს ფატვა, სიკვდილით დაჟა. ამიტომ ეხლა ის უსაფრთხოდ გრძნობს თავს, იმიტომ რომ რაღაც რადიკალური ფანატიკოსები ამბობდნენ, რომ მას მაინც მოუღებს ბოლოს, მაგრამ ისინიც მათაც უარი თქვეს და სხვათაშორის ერთი საშინელი გამოცდილება მქონდა. მე საშინელი გადაჭარბებულად, მაგრამ სწორედ აი ამ დისკუსიაზე რომ ვიდოდი, ისე მოხდა, რაღაც დიდი ლიფტები იყო ეს სათამჯენები მოგესწრება და ამ ლიფტში აღმოჩნდი მასთან ერთად. და მარტო ჩემი რაღაცა პოსაბჭოური გამოცდილების გამო, თუ არ ვიცი, რაღაცა ტექნოლოგიების აბსოლუტური სრულყოფილების გამო ეს ლიფტი ისე დაიძრა, რომ ვერ მივხვდი როგორ დაიძრა და მე მეგონა რომ გავიჭედეთ. და ვიფიქრე, ეხლა აქ თუ მოგვადგა ეს ფატვის აი ლიფტიდან თუ იწება ეს ყველაფერი, რაღაცა ცირედმა კლაუსტროფობიულობა ამიტანა, გუცფელად რომ გითხრათ, თუმცა ასე არ დავთავრდა, მასაც ვიმეორებ, ეხლა შორსავედი, მასაც ეკითხებოდნენ, რომ თქვენ დაგეგმეთ ეს სკანდალი და როგორ დაგეგმეთ და თქვენ მაგეტებმა როგორ დაგეგმეს, აი ეს რომ თქვენთვის თავი უნდა მოეჭრათ. Ну, შეიძლება აი ეს გულისხმობდა. ეს არის შეუძლებელი სრულიად. ასე რომ პოპულარობა პრინციპში რთული მოსაპოვებელი, მაგრამ ერთი ესეც სოციალური თემა არის, აი თქვა პოეტებზე, როდესაც ლაპარაკობ, ხშირად საუბრობთ ხოლმე. პოეტები ჩვენთან ხშირ შემთხვევაში არიან რაღაც კატეგორიაში ისეთი ტიპის პოეტები, პოპულარულები, რომლებიც არიან ძალიან სტერეოტიპულები. ძალიან სტერეოტიპულები, თითქოს აი ესეთი რაღაცნაირი საქმე გვაქვს გარიტმულ სადღეგრძელოებთან, თითქოს და აი ეს რაღაცა რიხიანი ესეთი წაკითხვით ლექსები, რომელშიც დიდად ვერ გაიგებ რა არის და როგორ არის, უბრალოდ არის რიხიანი მნიშვნელობა და რაღაცა ის პოეტური ტერიტორია
რომელიც სტერეოტიპულად მათთვის და ტრადიციულად მათთვის მისაღებია, როგორც ასე ვთქვათ, პოეზია. ანუ პოეზია თვითონ უნდა გულისხმობდეს რაღაცა აი თემებს, განსაზღვრულ თემებს. ხო, ეს არის ძალიან ცუდი ჰიბრიდი ხშირ შემთხვევაში და ძალიან ცუდი რემინისენცია, რაღაცა აი ნარევი, ხო, გალაქტიორის თქვათ, ტერენტი გრანელის და თქვათ ლადუასათიერის, რაღაც ძალიან ისეთ მასობრივა ისეთ მოხმარებად, ასე ვთქვათ, პოეტურ ფაზბუძზე ვლაპარაკობ, ხო, რომელიც აი რაღაც აი ამ სადგერძლოებს ფიქშირად მომისვერი და ესენი პოპულარულები არიან ხოლმე, ხო, თქვათ, აი თანამედროვე კარგი ტელესერიალის ერთ-ერთი პროტოტიპიც, ხო, ცნობილი, საკმაოდ ისეთი ცნობილი, ცოტა ექსტრავაგანტული ბიზნესმენ, პოლიტიკურად ანგაჟირებული ადამიანი, რომელიც ლექსებსაც წერს, აი სწორედ მისი ლექსები არის ესეთი ტრადიციული აი ამ გაგებით ლექსები, მაგრამ აქ ეს ლექსები აქ მოყოფილებს აი ყველა ტრადიციულ ატრიბუტიკას საქართველოში, ხო, თქვენ რაღაცა წარმატებულობა, ფინანსი, სურობა, ცოტა ქართველურობა, როგორც ეს ჩვენ გვესმის და რასთავარია ეს რიხი, აი ეს ადგერძელო. ეს ძალიან საეჭვა თქვათ ლიტერატურული კრიტიკისათვის და ძალიან სამწუხაროა ხოლმე, რომ აი ეს პოეტები, რომლებიც მართლა ძალიან მაგარი პოეტები არიან, თქვათ ახლა მაინდამაინც თუ კი პოეზიაზე ვისაუბრებთ, ისინი არ არიან იმდენად პოპულარულები საქართველოში და ну ай მე სულ ახლახან სამიკითხე მაგალითად მაიასარიშვილი ასეთი პოეტი გახლავთ მაიასარიშვილის კრებული რომელიც აი შოკირებული დავრჩი სრულიად მისი ლექსებიდან და მისი სახელი და გვარი აბსოლუტურად უცნობია ანუ ლიტერატურ წრეებში ცნობილია მაგრამ ის არის სრულიად უცნობი აი მეტნაკლებად ფართო მკითხველისთვის ამ დროს არის უნიკალური პოეტი სრულიად აბსოლუტური შეშლობის მაგრამ ეს არის პოეტი რომელიც სრულიად კონტრასტულია და სრულიადაც არ გულისხმობს გარეგნულად გარკვეულ კავშირს აი ამ თქვათ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან ქართულ პოეტურ ტრადიციასთან. დიახ. მოგესალმებით. რამოდენიმე ხნის წინ ერთ-ერთ ბლოგზე წავიკითხე თქვენი ჩანაწერი. იმის შესახებ თუ რა გიყვართ და რა არ გიყვართ. ამის შესახებ დღეს თქვენ ახსენეთ თომას მანი და მისი ნაწარმოები რომანის შესახებ. იქ კიდევ ერთი კარგი რამ იყო, ადამიანები, რომლებსაც პანაშვიდი ძალიან უყვართ, პანაშვიდის სიარული ძალიან უყვართ. ხო, ნუ ეს კონკრეტულად ალბათ ეს არავის არ დაუფიქსირებია ასეთ ჩამონათვალში. ჩემთვის რაღაც აღმოჩენა იყო, ამიტომ კი, ნამდვილად არიან, უბრალოდ საინტერესო ამ პანაშვიდი ალბათ რაღაც გარკვეული ინფორმაციას იღებენ და ამიტომაც არის მათთვის ეს ძალიან საინტერესო. აა, შეხვედრის ადგილიც არის. მართალია. მე მინდა გითხოთ, თქვენ გამოყავით რამდენიმე მწერალი აქ ამ ჩამონათვალში, რომლებიც ძალიან გიყვართ. რატომ კონკრეტულად თომას მანის ეს ნაწარმოები რა იყო თქვენთვის მასში ასეთი გენიალური, რა დაიჭირეთ? ანუ ის რაც თქვენთვის არ მოგირებული იყო ცხოვრებისეულად თუნდაც, ან როგორც წერლისთვის, შეგიძლიათ რაღაც მოკლე ფრაგმენტები თუნდაც, რომელიც შეიძლება რომ ამ ნაწარმოებიდან ამოიღოთ და ჩვენთვის უფრო ნათელი გახადოთ, რატომ კონკრეტულად ეს? მესმის, დიდი მადლობა. ეს ნუ ძალიან გამიჭირდება, ვთქვათ, ესე ვთქვათ, ფრაგმენტალურად თავი მოუყარო ამ შტაბესტილებს, პრინციპში თომას მანი ძალიან მიყვარს ზოგადად და ისევე ვთქვათ გერმანული ლიტერატურა, ჰერმან ჰესეც, რომელიც ვთქვათ, განსხვავებული მწერლები არიან ერთმანეთისაგან, მაგრამ რაღაცა ერთი პერიოდია და ერთი რეალობაა, რაღაცა ერთად ვთქვათ, სულიერი რეალობა, მოდი ასე ვთქვათ, ხომ? თვითონ აი ეს თქვენა ბლოგიც ახსენეთ, მე თუ არ გაქვს წაკითხული, გირჩევდით რომ წაიკითხოთ, მე ასევე ვესესხე ამ შემთხვევაში რაღაცა მოდი ასე ვთქვათ, პოსტმოდერნისტული ციტატა არის ეს ერთგვარი ლუის ბუნიუელისგან, მოგესალმება, დიდი ესპანელი რეჟისორი, რომელსაც აქვს მემუარები, თუმცა ეს არის თქვათ მემუარები, სიურიალისტი გახდათ, მოგესალმება, და ანუ როგორც ყველა სიურიალისტი, მას აქვს ძალიან ექსტრაორდინალური და უცნაური ხელწერა, როგორც კინო ხელწერა, ასევე ლიტერატურული ხელწერა. და ნუ მისი ფილმები ალბათ გინახავთ, თუ არ გინახავთ, ნუ გირჩევთ რომ ნახოთ მათ შორის პირველი ფილმი 1927 წელს გადაღებული ბუნიუელის სალვადორ დალისთან ერთად ანდალუზიელი ძაღლი. ეს არის სიურიალიზმის მანიფესტი. ასე იწყება სიურიალიზმი, ხო, შეიძლება ძალიან შორს არ ვართ ჩვენც, იმიტომ რომ კოტე მიქაბერიძეც ქართველი რეჟისორი 1988 წელს იღებს ასევე თითქმის, ნუ ეს უფრო მოდერნისტულია, მაგრამ სიურიალიზმის ელემენტებით ასევე YouTube-ში შეგიძლიათ ეს ნახოთ, კოტე მიქაბერიძის ფილმი ჩემი ბებია, ასე ქვია, რომელიც არის აი ძალიან ასე ვთქვათ პარალელურ რეალობებში, იმიტომ რომ მაშინ მეტნაკლები თავისუფლად საბჭოთა კავშირის, ანუ სტალინიზმის თავისი ეს სახე ბოლომდე ჯერ კიდევ, ანუ მე თუ კი შეგვიძლია ვთქვათ, მეტნაკლებად ლიბერალური იყო 30-იანი წლების დასაწყისში. მე ჩაიკეტა ეს ყველაფერი და მე კოტე მიქაბერიძეც გაქრა, როგორც აი ასეთი გენიალური რეჟისორი, ნუ ერთი სიტყვით. და აი სწორედ სიურიალისტების თამაშია ეს, მიყვარს არ მიყვარს. ანდრე ბრეტონის, სალვადორ დალის, ლუის ბუნიუელის და სხვების, ეგ ხუან მიროს და სხვების, რომლებიც ყოველ წელს აკეთებდნენ პატარა კითხვას.
აი რამდენად შეიცვალენ ისინი, რომ მათთვის რა იყო მნიშვნელობა, ნუ ისინი იყვნენ რადიკალები მოგეხსენება და მათთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ არ ყოფილიყო დამკვიდრებული მათთვის რომელიმე ფასეულობა და ანუ აი ეს ფასეულობა მუდმივად ყოფილიყო დაქვემდებარებული ცვალებადობას. ანუ არანაირი ღირებულება არ უნდა ყოფილიყო მუდმივი. არ უნდა ყოფილიყო ჰეგემონური. Და სწორედ ეს იყო ერთ-ერთი სავარჯიშო იმისათვის, რომ შემოწმებინათ საკუთარი თავი, უფრო ისე გუწმელები უნდა ყოფილიყო ბუნებრივია, რამდენად ისინი ერთგულები იქნებოდნენ აი ამ პოსტულატების. აი რა უყვარდა, რა უყვარ თქვა, აი 30 წელს, 1930 წელს თქვა, ბუნუელს რა ფასეულობები აქვს, ესთეტიკური, პოლიტიკური, სოციალური თუ თუნდაც ასე ვთქვათ გურმანული, იმიტომ რომ ისინი საჭმელზე წერდნენ. აი შეიცვალა თუ არა და ისინი მათ უნდა შეეცვალათ. ანუ ტენდენცია მიმართება ისეთი უნდა ყოფილიყო, რომ ერთ რაღაც კონკრეტული რეალობის მიმართ არ უნდა ყოფილიყო ძალიან ერთგულები, იმიტომ რომ ეს გულისხმობდა მობდა გარკვეულ ფანატიზმს. ანუ როცა რაღაცის ფეტიშიზაციას ახდენ, თუნდაც ასეთი ერთი შეხედვით მწირი და ძალიან სასუთუთო რაღაცების, როგორიც არის თქვა საგემოვნებო რაღაც მიმართებები, თქვა აი მიყვარს მაგალითად შემწვარი კარტოფილი. არა, აი ამის კულტივირება არ უნდა მომხდარიყო, რომ შემწვარი კარტოფილი არ უნდა ყარებოდა ერთ წელიწადში. რადიკალური ეს თამაშებია ძალიან კაი და გირჩევთ, რომ არ ვიცით, ალბათ გადააწყდებით კიდეც. და ეს ხო, ბუნუელის ამ წიგს ქვია ჩემი უკანასკნელი ამოსულთქმა. რომელიც იწყება ცნობილი ფრაზით, რომელიც საკულტო გახდა და რომელსაც უწოდებენ, რომ ეს არის ერთგვარი ნიჩიანური ფრაზა. ღვთის მადლით მე ათეისტი ვარ, ასე იწყება. და ეს ხო, რა შეეხება თვითონ თომასმანს. თომასმანის დოქტორი ფაუსტუსი, ეხლა ნუ მე თვითონ გერმანოფილი ვარ, თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ თომასმანი გარდა იმისა, რაც მე მოგახსენე და ამაზე აღარ გადაგღლი, თვითონ რომ ინტერესო აღწერა, ასე ვთქვათ, ნუ არ მიყვარს ეს გაცვეთილი ფრაზა, მაგრამ პრინციპში არ შეიძლება რომ ამას გვერდი აუარო, ამ შინაგანი ემიგრაციისა. როდესაც შენ ხარ შენი სოციუმის ნაწილი თითქოს, შენ სოციუმში ხარ, მაგრამ შენ ვერანაირ იდენტობას ვერ ახდენ შენ გარემოსთან, შენ დროსთან, არა თუ შენ გარემოსთან და შენ დროსთან, ამეც შენს უახლოეს ადამიანებთანაც კი, რომლებიც თითქოს და შენ სენაზე ლაპარაკობენ, მაგრამ ეს ენა შენ არ გესმის. რომ ყველაფერი უცხოა, იმიტომ რომ აბსოლუტურად უცხოა ღირებულებითად და ფასეულობრივად. აი ადრიან ლევერკუნის ერთ-ერთი კონფლიქტი არის ეს დროსთან სრული კონფლიქტი. სრული შესაბამობა, მით უმეტეს, ოდესაც ეს დრო, ოდესაც თომას მანი წერს, ეს დრო გულისხმობს აი ამ ნაციზმის ევოლუციას, აღზევებას. ანუ ეს არის რეგრესის პროცესი. ეს არის ის, ოდესაც უამრავი ადამიანი, მისი მეგობრებიც თუ სხვები თუ სხვები არიან ჩართული იმაში, რომ დიახ, ისაც კეთდება, სწორია. და კარგია და გერმანიისთვის საჭიროა და ევროპისთვის საჭიროა. აი ეს პროცესი. აი როდესაც და თომას მანი, ანუ ადრე ლევერკუნი არის სრულად ამოვარდილი ამ ყველაფრიდან, იმიტომ რომ ძალიან რთული არისო მეინსტრიმის ნაწილი და მეინსტრიმი შეიძლება იყოს ძალიან ძვინვარე, შეუბრალებელი და ფანატიკური, ხო? ანუ აქ ისე სწორედაც რომ იუნგი უნდა გავგახსენდეს, ხო? კოლექტიური არაცნობიერი, როდესაც კოლექტივი იკრიბება, იქ მუშაობს არაცნობიერი. ან როდესაც არაცნობიერი მუშაობს, მუშაობს ინსტინქტი. რეფლექსები იწყებენ მუშაობას. ანუ ხდები ხროვა, ხროვის მენტალიტეტი, ხო? აი ადრიან ლევერკუნის დაპირდა ჩვენ რამდენი მაგალითის მოყვანა შეგვიძლია ჩვენი მეიდან, რა ქვია, წარსულიდან, თუნდაც ძალიან შორს ვარ წავიდე, შაშადელი 17 მაისი გაიხსენეთ. აი არისო კლასიკური მოდელი, კარლ გუსტავ იუნგის კოლექტიური არაცნობიერი, აი გაცხადდა ჩვენს წინაშე, ხო, როგორ მუშაობს ინსტინქტი. ცალ-ცალკე ეს ადამიანები ხო არ იქნებოდნენ ესეთი აგრესიულები, ხო? ყველა ძალიან ჩოულებრივი იქნებოდა პრინციპში, რამდენადაც შეიძლება რომ ჩოულებრივობაზე ვილაპარაკოთ, ხო, მაგრამ აი ეს ერთად იმუშავა კოლექტიურმა არაცნობიერმა. აი ეს კოლექტიურ არაცნობიერს შეუძლია რომ ისეთ ინსტინქტები გააღვიძოს, რომ დაფლითოს. ასე თქვათ, უცხო და მათვის არა ტიპიური. აი ადრიან ლევერკუნი, ახლა წარმოვიდგინოთ, ადრიან ლევერკუნის სიმბოლო რა არის? ანუ ეს არის ის გერმანია, ის შინაგანი გერმანია, თქვა თუ შეიძლება ასე ითქვას, ახლა ესეც ალბათ თომას მას არ მოეწონებოდა, მაინც ასე დეფინიცირება, მაგრამ აი ის სათუთი რაც შეიძლება შენ ერში იყოს, შენ სამშობლოში იყოს, შენ რეალობაში იყოს და თითქოს დაკარგული და დავიწყებული იყოს იმ ხალხის მიერ, რომელიც თითქოს და გაყვირის სამშობლოს ან ქვეყნის სიყვარულზე და სინამდვილეში მათ არიცნობენ და ისინი არიციან რეალურად რას გულისხმობ, სწორედაც რომ აი ეს სამშობლო. აი ადრიან ლევერკუნის ტრაგედია ეს არის და ადრიან ლევერკუნის ტრაგედია არის ფაუსტის ტრაგედია. ანუ ეს არის ინტელექტუალის ტრაგედია, გარდა ანუ ამ პოლიტიკური და სოციალური კონტექსტისა, ეს არის ინტელექტუალის ტრაგედია, რომელიც ეს არის ფაუსტი, მოდერნიზებული ფაუსტი, ბუნებრივია, რომელსაც აქვს, რომელიც არის სკეპტიკური,
ძალიან სკეპტიკური, ხო? ანუ საზოგადოების, ხო, ეს ვთქვათ, მონტენის ნობელის სიტყვებია, რომ რა არის კაცობრიობის დიდი ყველა ერთ-ერთი ყველაზე დიდი მონაპოვარი, ის რომ მასშეულია იყოს სკეპტიკური. რომ დაეჭდეს, რომ სკეფსისი გაუჩდეს, ანუ ბრმათ როდესაც რაღაც არ ჯერა, ბრმათ რაღაცას არ ეხლები, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, ხო? მასში აი ეს არის უკვე პრობლემა. ესე იგი შენი აზრუმნება აღარ არის აქ საინტერესო, როდესაც ყველა ფრეს ბრმათ იღებ ან ბრმათ ასე თქვა დაგიტირებ, ხო? სკეფსისი, აი ეს ადრიალევერკური, ეს არის ფაუსტური სკეფსისი, ხო? როდესაც ძალიან ოღონდ ამ შემთხვევაში ბუნებრივია, ეს არის ასე თქვა იგულისხმება კონფლიქტი, ხელოვანის კონფლიქტიც, იმიტომ რომ ადრიალევერკური დიახაც გულისხმობს ამ აშკარა კონფლიქტს, ასევე უნდა დავესესხოთ სწორედ თომას მანიდან გამომდინარე ნიცშესაც, რომელიც გულისხმობს ამ დიონისური და აპოლონური საწყისების კონფლიქტს, ანუ რეფლექსიების კონფლიქტს რაციონალურ ელემენტთან, ხო? ანუ რა არის აპოლონური ხელოვნება და დიონისური ხელოვნება, ხო? აღა მე ამაზე აღარ გადაგღლით, ეს თქვენ ნახავთ შესანიშნავად. აი ადრიალევერკუში სწორედ ამ სტიქიების კონფლიქტია. აი ეს სტიქიებია. და ბუნებრივია, ეს არის ჯერ ერთი, აი ეს ადრიალევერკუნი პროტოტიპების თვალსაზრისით, ეხლა მე ირონიით დავწერე ბუნებრივია, მაგრამ აი თვითონ თუ კი ჩვენ შეგვიძლია რომ აი როგორც რენტგენი ავიღოთ ადრიალევერკუნი, ადრიალევერკუნის თომას მანის გმირიდან ჩვენ შეგვიძლია ამოვიკითხოთ უამრავი მნიშვნელოვანი გერმანული ევროპული ბიოგრაფია, ხელოვანის ბიოგრაფია, რომელსაც ჰქონდა ძალიან ასე თქვა კონტროვერსიალური ცხოვრება და დამოკიდებულება ყველა იმ დიდი ღირებულების მიმართ, რომელიც შეიძლება რომ იყოს თქვა დაწყებული რელიგიით, დამთავრებული თუნდაც ფსიქოანალიზით, რომელიც ძალიან აქტუალური იყო, ნუ კარგი ხრის იყო, როცა თომას მანი ამას წერდა ფსიქოანალიზის თქვა თეორია, მაგრამ თუნდაც აი თანამედროვე ტენდენციების მიმართაც იყო ძალიან სკეპტიკური, თქვა ეს არის ლევერკუში ჩვენ შეიძლება ამოვიცნოთ ნიცშე, ჩვენ შეგვიძლია ამოვიცნოთ ჰუგო ვოლფი, ანუ ცნობილი კომპოზიტორი გერმანელი, და ყველა მათი მახასიათებელი არის ის, რომ ყველას აქვს შიზოფრენიის სიმპტომი. ყველას აქვს ფსიქიკური სერიოზული პრობლემა. ოღონდ ეს პრობლემა გულისხმობს ანუ თუ კი ნიცშე მოგესწრებათ, ნიცშე ბოლო 10 წელიწადი იყო სრულიად გათიშული, ხო? ანუ მასპერიას ანტიქრისტე დაწერა, გაითიშა და გონება დაკარგა მან და შემდეგ 10 წელიწადში გარდაიცვალა. ისევე როგორც ჰუგო ვოლფი, რომელიც დიდი გერმანელი კომპოზიტორი, ძალიან საინტერესო. ასევე მისი ნაწარმოებები არის ისეთი შიზოფრენიული ხასიათის, ასევე რობერტ შუმანის დამავის და ისიც ერთ-ერთი პროტოტიპია, მაგრამ ეს სიგიჟე თომას მანისგან და თქვა დოქტორი ფაუსტუსისგან კითხვის ნიშნის ქვეშ დგება. ანუ რა არის გიჟური და რა ვინ არის აქ გიჟი? სამყარო თუ ეს ადრიან ლევერკული? რომელი არის უფრო შიზოფრენიული? რომელი არის ფსიქოიდი? ის ნაცია, რომელთანაც და ის რეალობა, რომელსაც კონფლიქტი აქვს ადრიან ლევერკუნთან, თუ ადრიან ლევერკუნი, რომელიც ოფიციალურად თითვლება გიჟთან, ხო? ანუ სამყარო გაგიჟდა თუ ლევერკული? რომ აი ეს ასე ვთქვათ დილემა. ეხა ბოდიშს ვიხდი ძალიან აბდაუბდა ვილაპარაკე, მაგრამ ზოგადად არის ეს კონფლიქტი. აი ეს ძალიან სერიოზული კონფლიქტი და ნუ თავისთავად აქ არის თომას მანის დამოკიდებულებას თვითონ იმის მიმართ, თავისი დროის მიმართ და თავისი სამყაროს მიმართ, იმიტომ რომ ეს ის იმპერიოდში იწყებს წერას ამ რომანის, როდესაც თომას მანი და თომას მანის ნაირები არიან აბსოლუტურ უმცირესობაში. აბსოლუტურ უმცირესობაში არიან არაადეკვატურები, მათ ასეთ თვლის საზოგადოება, ისინი არიან არაადეკვატური, ისინი არიან სულელები, ისინი არიან არაპატრიოტები, რაც ყველაზე მთავარია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და თვითონ ამ რომანშიც დოქტორ ფაუსტუს თუ აი მე გირჩევთ რომ სანამ დოქტორ ფაუსტუს წაიკითხავთ, წაიკითხოთ აი ეს პატარა რომანი რომანის შესახებ, თომას მანის. როგორ იწერებოდა დოქტორი ფაუსტუსი, საიდანაც ჩვენ უკვე სამზარეულოდან შევალთ ამ რომანში, წერლის სამზარეულოდან. ანუ საიდან რატომ ხდებოდა ეს ყველაფერი და როგორ ხდებოდა. ვიდრე ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხლა ბუნებრივია, მე არ მიყვარს საერთოდ ლიტერატურაზე როდესაც ლაპარაკობენ რომ ლიტერატურა რთული ან ადვილი, ლიტერატურა ნებისმიერ შემთხვევაში, ამიტომ არ მიყვარს, ეს არ არის უმაღლესი მათემატიკა ან რაღაცა ისეთი სპეციფიკური მეცნიერება, რომელიც ეს ესთეტიკაა საბოლოო ჯამში, მაგრამ აი ეს პოსტმოდერნიზმის კულტურა, ბოდიშს ვიხდი ძალიან გამიგზავნა პასუხი უკასრავად, პოსტმოდერნიზმის კულტურა გულისხმობს აი ამ გააზრებას კონტექსტის. ანუ რაღაც ციგნებს მე ვფიქრობ, არ შეიძლება დამეთაფოთ შეიძლება არა, ჩვენ ვერ გავიგებთ და ვერ მივიღებთ ამ ციგნებისგან სიამოვნებას, თუ კი ჩვენ მეტნაკლებად მაინც არ მოგვეწოდინება კონტექსტი, რა დგას ამ ტექსტის მიღმას. ანუ ერთგვარი პირდაპირ მნიშვნელობიდან ინტელექტუალური ინტერტექსტი, რა იგულისხმება ამ ციგნის უკან. ანუ ესე ბრმად როდესაც რაღაცა ციგს იღებ და არის ასეთი ციგნები, ხო? ანუ დიდი ლიტერატურაში დაწყებული რაღაც
თქვათ ჰომეროსიდან ულისე იქნება ეს თუ პრუსტი იქნება თუ იგივე თომას მანი და საერთოდ პოსტმოდერნიზმი გულისხმობს ამას ხო ჩვენ უკვე გადავაცილეთ ხო როგორც ბოდი არ მათქვა პოსტმოდერნისტულ ბემაში ვართ მაგრამ პრინციპში აი ამ გამოცდილების გააზრებას გულისხმობს ეს ეპოქა იმიტომ რომ ეს ვერ გაიგებ ვერ ისიამოვნებ გადადებ ამ წიგს და იტყვი რომ ეს დამღლელია და ეს არასაინტერესო იმიტომ რომ არ იცი საიდან წარმოიქმნა რა არის ხო თქვა და ძალიან ცნობილი ბორხესის ფრაზა რო თქვა ჯოისის ულისემ დაამთავრა რომანი ანუ რომანი დასრულდა ჯოისის ულისეთი დასრულდა რომანის განვითარებით რომ შეუძლებელია ჯოისის ულისეს იქით რომანმა განავითაროს რომანი განვითარდა როგორც სტრუქტურა როგორც ასე ვთქვათ სიუჟეტური თვალსაზრისითან, ენობრივი თვალსაზრისითან, ფორმის თვალსაზრისითან სხვადასხვა. უამრავი რომანი დაიწერა მას შემდეგაც, მაგრამ ისoret გულისხმობს აი ამ ჯამს, კულტუროლოგიურ ჯამს, რომელიც მოიცვა ჯოისმა. ანუ, როდესაც ვიღებთ ჩვენ ჯოისის წიგს, ხო, ჯოისის ულისი, აი რატო არის ერთ-ერთი ყველაზე რთული წასაკითხი წიგნი, ხო, ულისი, აი ძალიან რთულია, ხო, პრინციპში. აი მარტო კომენტარები გჭირდება და სხვადასხვა. რატომ? იმიტომ რომ ამ წიგნიდან ამ წერტი ჩვენ ამ წიგნის გამჭოლა, იმა ვიმეორებ როგორც რენდგენს უნდა ვხედავდეთ ჰომეროსის ულისე, ოდისევს, ოდისეას. ანუ ულისე რა არის? ეს არის გარკვეული რემინისენცია, ძალიან თავისუფალი ჯოისამდე 28 საუკუნით ადრე დაწერილი ტექსტისა, ოდისეასი. ანუ ზოგადად ჩვენ ამ ტექსტს ვიღებთ ამ წიგს, ჩვენ ბუნებრივია გარკვეულწილად ასოციაციით პერსონაჟები, თვითონ ჯოისი მიგვითითებს ამაზე. ჩვენ თუ ამის დანახვის უნარი გვაქვს, დავინახავთ. ჩვენ უნდა ასე ვთქვათ ამ ტექსტის გამჭოლ დავინახოთ ოდისეა. აი ეს ოდისეა სწორედ რომელიც ჰომეროსმა მოყვა და წარმოიდგინეთ რამხელა ზღვარია კულტუროლოგიური, ლიტერატურული, რამხელა დიაპაზონია ამ ერთ წიგსა და იმ მეორე წიგს შორის, ხო? ანუ რამხელა გამოცდილებებია, რა გამოცდილებების ჯამმა მოიტანა ჰომეროსიდან ულისემდე, აი ეს თუ როგორიც არის ულისე, ხო? რა რა არის ეს ანტიკური პერიოდი, ადრექრისტიანული, ლათინური პერიოდი, შუა საუკუნეები, განმანათლებლობა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და აი მივიღე ჯოის. ანუ აი ამ ინტერტექსტის გააზრება, ეხლა ამას ყველაფერს ვერ გავიაზებ ერთბაშად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეხლა ყველაზე რადიკალური მაგალითი მოვიყვანე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს რომ გაიაზრო ეს რაღაც კუთხით მაინც. ძა ავტორია, ხო? ეს ცნობილი მეტაფორა რო, ანუ ავტორი წერალის ისია როგორც ღმერთი ყველგან და არსად. აი ეს არის ხომ ბუნებრივი ანუ უმბერტო ეკო ანუ თქვა ერთი წინადადება არის თქვა რაღაც თომა აკვინელიდან მეორე შეიძლება იყოს რაღაც ლექსიკონიდან მესამე შეიძლება იყოს შექსპირიდან მეოთხე იყოს ახალი აღთქმიდან და ოღონდ წარმოგიდგენთ ექსასი გვერდი არა არა ვიდრე შეფხვევაში სადღაც მისტიფიცირებს სულაც არა ამბობს შეიძლება სადღაც ინტერვიუში რომ ეს არის რა ეს ციტატა მომიყვანე თომა აკვინელის რომელიღაცა გამოუთარგმნელი რაღაც ჩინურის რაღაც იმიდან სანსკრიტიდან და მიდა გადაამოწმე ახლა ესა ხო მაგრამ თავისთავად თვითონ დამოკიდებულება ეს არის რომ ეს აი დოჩანაშვილი რასაც ამბობს ხო რომ ჩვენ გადამწერნი ვართ. უკვე უფრო ფართო კულტუროლოგიურ სპექტში რო წარმოვიდგინოთ ეს და უკვე პოსტმოდერნის გავლის პირობებში. ესე იგი ჩვენ ამ გამოცდილებების ჯამიდან გამომდინარე შეიძლება ვიყოთ ასე ვთქვათ ძალიან გაწაფული მკითხველები. როდესაც ჩვენ აი ასე ვთქვათ ავტორი აღალსაც არაფერს არ წერს. ეს ძველი ესეთ იდეა ხო? ესეთი არისტოტელესეული. რომ აი ეს ჯამია საერთო კულტუროლოგიური გამოცდილება, რომელიც აი ახლა ამ წიგნის სახით ხდება. თუმცა, ნუ, ცოტა საწვალებელი რომანი კი არის წასაკითხა. კი ბატონო. გამიგონე? ხო, კი, კი, დაიბადა. თქვენი ეს ნაცხვეტებიდან გამომდინარე, ანუ ისეთი დასკვნა, ან შეხედულება ჩამომეყარებდა, რომ არსებობენ წევრების ორი კატეგორია, ანუ ვამბობ ისევ და ისევ ამ ნაცხვეტებს ხო, რომლებიც არიან ან მოხوارების, მოთხოვნარის, მოხوارების რაღაც, აი ეს მინდა გავიგო, რაღაც განსაზღვრული კონკრეტული სახელები და ამას აწოდებენ წერლები, შეიძლება იყოს შარის იგივე სხვა კატეგორია წერლებისა. რომელსაც როგორც ვთქვით, აი სამყარო უვარდებაო. ანუ ეს სამყაროს შევარდნის ფაქტორი რამდენად არსებითია იმ წერლისთვის, რომელსაც სურს, ანუ გარკვეულ წილად რაღაცა ცნობიერზე იმოქმედოს და ფორმირება მოახდინოს. აი რამდენად მნიშვნელოვანია ეს გარემოს შეჭრა და თუ არის კიდე სხვა რაიმე ფაქტორი. ხო, ნუ ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც თქვენებთ. ეს ამიტომაც ასე ვთქვათ, წერ უბრალოდ ეს ჩემი საკვლევი ობიექტიც არ არის, მხოლოდ ჩემი. ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა თვითონ რომ ლიტერატურა არის საოცრად ინტერაქციული, საოცრად ჩართული. ანუ ზღვარი პრინციპში ლიტერატურასა და ასე ვთქვათ, ძალიან ჰომოგენურ სოციუმს შორის არის ძალიან პირობითი. თუმცა იქნება ასეც უნდა იყოს. შეკითხვაა, შეიძლება მხოლოდ შეკითხვები დავსვათ. ერთი რამ ფაქტია, რომ
ძალიან რთულია რომ აი ამ შთაბეჭდილებებით დატვირთულ და გადატვირთულ სამყაროში ლიტერატურამ მოახერხოს თავისი წილი, ასე ვთქვათ, შთაბეჭდილების მოპოვების, ასე ვთქვათ, მოპოვების შესაძლებლობა გაჩნდეს, იმ რომ რაღაცნაირად გამოჩნდეს აი ამ ხმაურში გამოჩნდეს ლიტერატურული ტექსტი. და ამაზე საკმაოდ დიდი ხანია მიდის მსჯელობა, ამიტომაც გაჩნდა ეს რომ ტენდენცია იგისა რომ პრინციპში პოსტმოდერნიზმის შემდგომ გარკვეული კულტურის კრიზისი დადგა. იმიტომ რომ გაჩნდა შეკითხვა იმისა, რამდენად შეიძლება რომ საინტერესო იყოს და საერთოდ რას უნდა ატარებდეს და რას უნდა გულისხმობდეს თანამედროვე ლიტერატურა, საერთოდ რატომ უნდა იყოს თანამედროვე ლიტერატურა, რაღა მოაქ ლიტერატურას დღეს. მაშინ თან ინფორმებით, რაფორმებითაც არსებობს დღეს ლიტერატურა, იმიტომ რომ სამყაროში თითქოს და ყველაფერი გადანაწილებულია. ამიტომ ეს თავისთავად ერთი არის ფსიქოლოგიური პროცესი, რომელზედაც ახლა მე ნახევრად ხუმრობით წერ, რომ მართლა მწერალი თუ მარტო არ დარჩა, ვერ დაწერს და მე უამრავ მწერალს ვისწრებ და მეც ქონია ეს პრობლემა და თქვენც ისწრებთ ასეთებს, რომელთაც უბრალოდ უნდა უჭერთ. აი განმარტოება უჭერთ, ასე ვთქვათ, მუდმივად რაღაცა ნაწილი უნდა იყვნენ რაღაცა პროცესებისა და ეს, ანუ მწერლობა არის ძალიან ასოციალური საქმე. ისევე როგორც ყველა საქმე საბოლოო ჯამში, მაგრამ მწერლობა არის, ანუ მართლა უნდა კონცენტრირდე, მართლა უნდა განმარტოვდე. უამრავი ბუნებრივია ცნუნება არსებობს. ცნუნება როგორც უარყოფითი თუ ასაისი და ნეგატიური თუ ასაისი და შეხარ ნაწილი ამ სამყაროზე და ამ სამყაროზე პრინციპში უარი უნდა თქვა. აი როგორ უნდა თქვა, ამაზე უარი სხვათაშორის გვეუბნება ისევ უმბერტო ეკო პასუხს თავისი რომანით, რომელიც აი სწორედ ამაზეა, ანუ სად როდესაც ის რაღაც ერთგვარ მას აქვს ერთგვარი ნოსტალგია გულუბრ ყვილო მკითხველის მიმართ, რომელიც თითქოს და არ არის გარყვნილი და არ არის გადამწვარი აი ამ ინფორმაციებითა და ამ შთაბეჭდილებებით, იმიტომ რომ წერალი თითქოს ვერ აგნებს, ვერ მიდის მასთან, ხომ? იმდენად დაკეტილია და მოცული არის, თქვათ, მკითხველი აი უამრავი, ასე თქვათ, სახასიათო და საცნაური და ასე თქვათ, მისი ასე თქვათ, მისი ჩართულობა იმდენად აბსოლუტურია, რომ წერას ადგილი აღარ ჭება თითქოს. და უმბერტო ეკოს საქ რომანი დედოფალ ლუანას ცეცხლოვანი შარავანდედია, ესე ქვია თუ არ ვცდები, ეს არის გარკვეული კომიქსის სახელი, სადაც ადამიანი ხვდება ავარიაში, თითქოს რაღაც მექსიკური სერიალებით იწყება, მაგრამ ხვდება ავარიაში და მას ემართება ამნეზია, მას ყველაფერი ავიწყდება. ყველაფერი, ვერ ცნობს თავის სოლს, ვერ ცნობს შვილს, ვერ ცნობს შვილიშვილებს, რაღაცნაირად ეს თვითონ უმბერტო ეკოა. იმიტომ რომ ეს კაცი თავის მეხსიერებას აღიდგენს სწორედ ლიტერატურული ტექსტებით. ყველაფრის შესახებ, საჭმლის შესახებ, ამინდის შესახებ, ნუ საკუთარ თავს იპოვის საბოლოო ჯამში სწორედაც ამ წიგნებიდან. ამიტომ ეს არის, ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, ეხლა შეიძლება ძალიან გლობალურია ეს ყველაფერი, მაგრამ ნუ ჩვენ მაგალითებზე შეგვიძლია ამაზე ვილაპარაკოთ. ია. რაღაც მე დამწყა თუ ცხენა. დიდი ბოდიში რომ ახალგაზრდებს შემოგეჭერით ეს ბებერი კაცი, მაგრამ რამოდენიმე შეკითხვა მეც მაქვს. თანაც ახალგაზრდობის გარეშე მე არ შემიძლია სიცოცხლე და ყოველთვის თქვენთან ვიქნები სულაც რომ გამაგდოთ. ბატონო ლაშა, მე აქტიური მკითხველი ვარ თქვენი ნაწარმოებებისა, ძალიან მიყვარს, ძალიან მომწონს რომ ახალგაზრდები ასე თამამად შემობრძანდით ქართულ ლიტერატურაში ამ ურთულეს ამ ქვეყანაში ლიტერატურობა ცოტა ძნელია.
და მე რამოდენიმე შეკითხვა მაქვს. ოღონდ მოკლედ მიპასუხეთ, იმიტომ რომ ვიცი მე თქვენი ნაწარმოებები და აი თქვენ ახსენეთ მანდ ისტორიული რომანი. ხომ არ გულისხმობდეს მაგაში თამარისადმი მიძღვილი რომანს? ა ჩემსა საკუთარ? დიახ, დიახ. არა, აბა შეიძლება რაღაც კუთხით გულისხმობდი რომ ანუ თუ კი არასტერეოტიპული იქნება ტექსტი, ამიტომაც შეიძლება გულისხმობა დაიმსახუროს, ხო კი? თუმცა რომანი არის, მოთხრობა იყო. დიახ, მადლობთ. შემდეგ სულის ინჟინერი მიგაჩნიათ თუ არა მწერალი დიახაც სულის ინჟინერია? ისეთ რა არის სულის ინჟინერი? იმდენად მოუქნელი ფრაზაა, თმეჩვენება და სტალინის ფოკუსერებად ფრაზაა, ხო? თუმცა ამბობენ რომ ფადეევის ფრაზაა, შეიძლება სტალინმა გამოიყენა. თვითონ დედათ არ მომწოს ეს სიტყვათ შეთანხმება. ისე როგორ შეიძლება ვიღაცას არ მოეწოროს, ხო? აი ეს როგორც მე ვამბობდი, რომ წერალი და პრეზერვატივი. აი ასე მგონია რომ სული და ინჟინერი, აი სულის ინჟინერები ხართა მე კონტექსტში ხო გახსოვს, რომ გახსოვთ როდის თქვა. ეს არის პირველი დიდი საერთაშორისო ლიტერატურული წერლების სხდომა, ყრილობა. ეს არის 36 წელი. როდესაც მაქსიმ გორკი იყო ამ ყრილობის საპატიო თავმჯდომარე თაიშიეს და ანუ პრინციპში სტალინმა მანდ გააცხადა აი ეს ფორმალიზმისა და სოციალიზმის აი ეს დიდი ხაზი, ვექტორი. ანუ ეს ნიშნავდა იმას, რომ აი ეს თქვენ უნდა იყოთ სულის ინჟინერები, ეს გულისხმობდა, რომ თქვენ უნდა იყოთ ისეთი მწერლები, როგორიც მე მგონია, რომ უნდა იყოთ. და როგორიც საჭიროა, რომ იყოს საბჭოთა იდეოლოგიის პირობებში. და ეს გულისხმობდა უამრავი კარგი მწერლის, არა თუ ლიტერატურულ აორთქლებას, არამედ ფიზიკურად განადგურებას. ამიტომ მე არ მომწონს თვითონ ეს ფრაზა, გულწრფელად რომ ვითხრათ. გასაგები. კიდევ ერთი შეკითხვა. მრავალი ძეზის გამო. ერთი შეკითხვა მაქვს კიდევ. აი მე წერლის ოჯახში ვარ, რაზდილი და ძალიან კარგად ვიცი განმარტოების მნიშვნელობა. ეხლა გამოჩნდნენ წერლები, რომლებიც Facebook-ზე ერთად წეროთო და როგორ მიგაჩნიათ ეს რამდენად მისაღებია წერლისათვის? კი ბატონო, დიდი მადლობა. არა, თვითონ ეს აი მეტყვა თქვენ რომ ლიტერატურა ინტერაქციული გახდა. და ნუ ბუნებრივია რაღაც კუთხით მისაღებად მიმაჩნია თავისთავად ხადე, იმიტომ რომ თვითონ მე აი ბევრჯერ ვიხმარე ეს სიტყვა, მოდი ვიგდით, პოსტმოდერნიზმი ალბათ გულისხმობს ასეთ ლიტერატურულ ფორმასაც და ამ ლიტერატურულ ფორმასებს ფორმებსაც, იმიტომ რომ მოგესება ძალიან ბევრი წიგნი თვითონ უკვე ორიოდეს სიტყვით გეტყვით, რომ ალბათ შეხსენებას არ ჩერდებათ ავანგარდისტული რომანის შემდეგ 60 წლების შემდეგ უკვე ლიტერატურის შემადგენელ ნაწილად იქცა ის ელემენტიც, რომ შეიცვალოს არამხოლოდ კითხვის, არამხოლოდ წერის მეთოდიკა, არამედ კითხვის მეთოდიკაც. ანუ შეიცვალოს თვითონ მოდელი კითხვის. და ჯერ კიდევ ქართულად არის თარგმნილი, მოგეხსენებათ ახლა ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო და ეს ტენდენციები მივიდოდა და მივიდა კიდეც ბუნებრივია აქამდე. მოგეხსენებათ არსებობს ხულიო კორტასარის რომანი კლასობანა, ქართულადაც არის თარგმნილი, სხვათაშორის მე აუცილებლად გირჩევთ, თუ კი საკითხული არა გაქვთ, რომ ნახოთ ხულიო კორტასარის კლასობანე, სადაც მწერალი გთავაზობს სწორედ აი ამ მოდელს, ის ცვლის სწორედაც რომ ამ მეთოდიკას, საკითხვისას ტექსტის, იმიტომ რომ რა არის, ანუ კლასიკური მდგომარეობა, ხო, იწყებს წიგნის კითხვას და ასრულებს, გარკვეულ ევოლუციას გულისხმობს, ხო, ეს პროცესს გულისხმობს, ანუ ლინეალურობას გულისხმობს, ხო? და აი კლასობანაში თქვენ შეგხვდებათ ასეთი რაღაც. იქ არის რამდენიმე თავი, რამდენიმე ასეული თავია, თუ პრომეტი არა და ავტორი გთხოვს, რომ თქვათ როდესაც წავიკითხავთ 56 თავს, ავტორი გთხოვს, რომ აი ახლა კი დაუბრუნდეთ და წავიკითხოთ ხელახლა 26 თავი. და მკითხველი უბრუნდება 26 თავს. ასე ავტორი რამდენიმეჯერ გვაბრუნებს ჩვენ და გვაკითხებს, მე მგონი ერთი ალბათ 30-ჯერ, 35-ჯერ უკვე წაკითხულ თავებს. ეს იქნება 56, 97, 102 თუ სხვა თუ სხვა. და ყოველი წაკითხვის შემდეგ ჩვენ აბსოლუტურად სხვა შთაბეჭდილება გამოგვაქვს უკვე წაკითხული ტექსტიდან, იმიტომ რომ სიუჟეტი სხვაგვარად ვითარდებოდა ამ პერიოდში. ასე რომ ჩვენ გვაქვს საქმე ნამდვილ მაგიასთან. ხო, ლიტერატურა უკვე შენ წაკითხული გაქვს ეს ტექსტი პირდაპირ მნიშვნელობით, შენ ეს ტექსტი წაიკითხე. მაგრამ რა კი კონტექსტი შეიცვალა, შესულიერ სხვაგვარად აღიქვამ, ახლა უკვე წაკითხულს და არათუ ერთხელ ორჯერაც ვკითხულობ ზოგიერთ თავს. აი წიგნის მაღაზიებში არის და შეგიძლია დღეს ვენახოთ ეს წიგნი. და ძალიან საინტერესო. ანუ ეს ტენდენციები, პოსტმოდერნისტული ტენდენციები, ბუნებრივია მივიდოდა ვირტუალურ რეალობამდე, რომ იგივე მილორად პავიჩი, აი ცნობილი სერბი მწერალი, რომელიც გარდაიცვალა საბჭოთა, მისი ხაზარული ლექსიკონი 80-იანი წლების, აი პოსტმოდერნიზმის ერთ-ერთი ისეთი თვალსაჩინო გამოვლინება, ნაწილი ტექსტისა იკითხებოდა ბუნებრივია, ანუ სხვა ვერსია იყო ინტერნეტშიც.
კომპიუტერული ვერსია იყო და ჯერ არ იყო ნუ ეს ფეისბუქის და აი ამ სოციალური ასე ვქოთ ამ ეს ისინი არ იყო იგივე პეტერ კორნელის 64-ისკენ მავალი გზები რომელიც ასევე გულისხმობდა გარკვეულ ასე ვქოთ კრეატიულობის პროცესს მკითხველისა სადაც პეტერ კორნელის რომანი ასეთი 64-ისკენ მავალი გზები და ეს არის ასე ქვია რომანს ქვესათაურად კომენტარები დაკარგული რომანის შესახებ ჩვენ ციგს ვკითხულობ ციგში არის მხოლოდ კომენტარები და რომანი არ არის მაგრამ ამ კომენტარები და ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ სიუჟეტი და რამდენი მკითხველიც არის ჰიპოთეტიურად შეიძლება იმდენივე სიუჟეტი წარმოიქმნას აქაც გარკვეულ უცნაურ პოსტმოდერნისტულ თამაშთან გვაქვს საქმე ანუ აქაც ინტერაქცია ჩართულობაში ანუ ზოგადად მეთოდიკა იცვლება კითხვის ხომ ანუ არის თქვა არის მე როდესაც ვიყავი უნივერსიტეტში იქ დავლიე წყალი მაგრამ არ წერია რა უბრალოდ უნივერსიტეტში ვიყავი და რატო ვიყავი და რა ხდებოდა და ანუ აკეთე მაგალითი თქვა უფრო ნუ გარკვეული სიუჟეტიც იკითხება ამიტომ ეს ყველაფერი ამ ყველაფერი ანუ ავანგარდისტულმა რომ არ ავანგარდისტულმა რა ისურდაც რომ ჯოისმა ალბათ და მე-20 საუკუნის აი ამ რეფორმატორებმა ხო მიიყვანეს იქამდე ასე თქვა ლიტერატურული მდგომარეობა რომ ლიტერატურა გაცდა დაბეჭდილ ტექსტს ციგს გაცდა ხო და ეს კიდე უფრო სხვა ფორმებში შეიძლება მომავალში თუმცა მე უფრო მიყვარსო ჩემი ციგნი პირველად რომ გამოდის ნახო დაბეჭდი ფურცელი უფრო მიყვარს ან თქვა ჩემი ციგს როცა ეხება და დიდი ბოდიში ერთს კიდევ გეტყვით დიდი მადლობა წინასწარ მომზანებისათვის და ასეთი კარგი საუბრისათვის და ერთი კიდევ კი ბატონო არ მინდა რომ არ ვახსენო აკაკი სიტყვები ენას გიწურებ შაველო რა თქმა უნდა ეს თქვენ ასე არ გეკუთვნით მაგრამ აი ძალიან ბევრ უცხო სიტყვებს იყენებთ წერის დროსაც და ეს ქართულ ლიტერატურაზე ხომარი მოქმედებს ალბათ ალბათ იმოქმედებს თუ კი ეს პრობლემატურია და თუ კი ეს უკვე ეჩვენება როგორც ბარბარიზმები მაშინ პრობლემაა და გეთახმებით თუმცა უმეტეს შემთხვევაში თქვათ ხა თუ კი რომანზე ლაპარაკობ ან თქვათ პიესებზე უმეტეს წილად ალბათ მე ამ მხოლოდ ჩემ განბერ ვიტყვი ამას ალბათ სხვა ავტორების სახელითაც უნდა ვთქვა ეს თუ კი ასეთი ასე ვთქვათ ლექსიკარი ან არანორმატიული ან სახასიათო სხვადასხვა როგორც ეს ამას პერსონაჟები ამბობენ იმიტომ რომ თვითონ ესეც ალბათ დამეთახმებით გარკვეული ტენდენციაც იყო გარკვეული თვასაისით თითქოს და არსებობდა არალიტერატურული ანუ არსებობდა ერთგვარი ლიტერატურული ქართული რომელიც რაღაცნაირად თითქოს მოწყვეტილი იყო სოციალურ ქართულს. ანუ სადღაც ქართული არსებობს. სადღაც დღესაც ალბათ დამეთახმებით ხვთებიან ისეთი ამბა, რა დაი რაღაც ქართული ენის სიწმინდე და სხვა. რასაკვირველია მართწერასა და გრამატიკულ საუბარს და ქართულ სიტყვებს ბუნებრივია გაფრთხილება ჭირდება და უნდა გაუფრთხილდა კიდეც, მაგრამ ლიტერატურა არ არის ასე ვთქვათ, მომიფიცირებას ვერ მოახდენს რაღაცეებისა. ლიტერატურა ბუნებრივია რეაგირებს. ენობრივადაც, ლინგვისტურადაც რეაგირებს თავის დროზე და ის რაც ის გარკვეული ნორმა თუნდაც ლიტერატურული ან ენობრივი რომელიც შეიძლება მკვიდრდებოდეს, ეხლა მე აშკარა მარაზმს არ გულისხმობ ენობრივ, ეხლა რომელიც ეხლა ჟურნალისტები და პოლიტიკოსები რითიც ხშირად მოახდინა გასტროლა და გაკიდება მოახდინა, ეს ამას ასეთ საზიზღრობებს არ გულისხმობ, მაგრამ თავისთავად ის რაც მკვიდრდება ზოგადად სოციალურად შეიძლება გადმოვიდეს ლიტერატურაში და ხშირ შემთხვევაშიც ეხლა მე მახსოვს რომ რაღაც ერთხელ რომანი დავწერე, სადაც იყვნენ ესე ცოტა მოკრიმინალო ტიპები სკოლის პერიოდის და იქ ერთი კრიტიკოსი მეუბნებოდა რომ რატო ლაპარაკობენ ესერი ჟარგონით, რატო ლაპარაკობენ უცეზურო სიტყვებით და ნუ და არ უნდა ილაპარაკოთ ეს არ არის ლიტერატურული, ნუ თქვენს გაგიგიათ, ეხლა ხშირად ყოფილა ხოლმე ასეთი შეჯიშვა. ეხლა აღარ მესმის, სხვა შორის ასეთი ტიპის შეჯიშვები გულწრფელად რო თქვა, მაგრამ აი ადრე უფრო იყო ხოლმე და ნუ ბუნებრივია როგორ უნდა ილაპარაკონ ამათ იმისათვისო და ნუ შუშანიკის სამებიზერი თქვა ილაპარაკებენ, ხო, ხო ძველ ქართულად თქვა ილაპარაკ, უნდა ილაპარაკონ ისე როგორც ალბათ ესერი ლაპარაკო, ანუ მარტივი თემა ასე იგი შინარსი განაპირობებს ენას მეტნაკლებად თუ კი სოციალურ ტექსტებს ლაპარაკობთ თორე ხა უშველებელი დიაპაზონია ენას კი ბატონო გისმენთ და მე გული დავასრულოთ თორე გისმენთ თქვენ ხო თორე პამუკამდე შეიძლება ვიждდეთ აქ აი ესეთი რო იყოს რაღაცა თქვენი პროექტი მოგესალმებით პირველ რიგში მადლობას გიხდით ეს საინტერესო გამოსვლისთვის და ისა პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის რომ თქვენ დააკონკრეტეთ რაღაც გამკვეულ სიტყვებზე რომ 90-იანებს ეხებაო და მინდა აღვნიშნო რომ
ეხლაც არანაკლებარი 90-იანებში არ ვიყავი აქტიური. ასაკიდან გამომდინარე. მაგრამ ეხლაც როცა ღონისძიებებზე დადიხარ, ხალხი მოდის ღონისძიებაზე და არა რაღაც კონკრეტული მიზნისთვის, ხო? და თუ ააწევინე მობილურიდან თავი, გეტყვის, რომ წაკითხული აქვს კოელიო, ჯინსების თაობა და რატომღაც კაცი, რომელიც იცინის, არ ვიცი. ეს უცნაური სტერეოტიპი იქნება ხოლმე. მინდა კითხოთ ესეთი რაღაც, ანუ ჩემი აზრით ზედმეტად რადიკალური იყო თქვენი სიტყვები კითხველებთან დაკავშირებით და რატო? აი მაგალითად რო ავიღოთ, კითხოთ ძალიან დიდ მასას ქართველების თანამედროვე ქართულ პოეზიაზე. Ну, მოვისმენთ, რომ ან ცუდი, ან კარგი. Да ორივე იგულისხმებს, არ მინდა არავის გემოვნება დაუკნიოს ზურას ალუქვაძეს, ხო? Ну, ალბათ იცით. ხო, და ანუ არ იციან რეალურად სხვა თანამედროვე ავტორების არსებობის შესახებ. აი, მაგალითად, ზვიადრატიანი რო ავიღოთ. ხო, აი თუნდაც. ხო. და ანუ იგივე გზნობა მიჩნდება, რომ იგივე დამოკიდებულება აქვს მწერლებს მკითხველებისადმი. ანუ მიაჩნიათ, რომ არსებობს მარტო აი გეგრეთ წოდებული პაფსის მკითხველი და არიციან რეალური მკითხველის რაოდენობა თუ როგორ შეიძლება თქვა. მესმის. და იმაში გეთახვებით, რომ ეს მკითხველი კრიტიკულია, რომელიც ნამდვილი მკითხველია, ხო? მაგრამ ამ კრიტიკასაც ჩემი აზრით რაღაც საფუძველი აქვს და რატომ? ანუ ავტორებისგან ისეთ შთაბეჭდილება ექნება მკითხველს, რომ ავტორი მკითხველს ატყუებს და იმიტომ რომ დღევანდელ საქართველოში ხა 21 საუკუნეში რომ მაგალითად პოეტი ერთ-ერთი წარჩინებული ლიტერატურულ წრეში წერს ბროცკის და ბუკოვსკის ენაზე და პროზაიკოსი რომ ბიოლის ენაზე წერს, ჩემი აზრით ეს რაღაც ხრივ ისა რა არ არის სიმართლე ავტორის მხრიდან და არ მიგაჩნიათ რომ ამ ხრივ თქვენი საუბარი თანამედროვე ავტორის და მკითხველის დამოკიდებულებაზე და მკითხველის განსაზღვრა დეფინიცია თქვენი მხრიდან ცოტა რადიკალური იყო. იცით რა არის მესმის უბრალოდ ალბათ მე სწორედაც რომ აი ვინც ვიგულისხმი ამ ტექსში მკითხველად იმის მიმართ პირიქით არა ვარ რადიკალური, ანუ ვინც მკითხველია, ანუ ვინც არ მეტნაკლებად რეგულარული მკითხველია, ხო, ხო შეიძლება რაღაცა არ არსებობს ამის სტატისტიკა, არ არსებობს, არ ჩატარებულა კვლევა, თქვენ ძალიან საინტერესო შეკითხვას ვართ, იმიტომ რომ თავისთავად ჩვენ არ ვიცით რეალურად ვინ არის მკითხველი. Ну, ვიცით, აი, გაყიდვების რაოდენობები მეტნაკლებად, მაგრამ აი რა ხო არის რაღაცა ისე თქვა და ვერ ვიტან ამ ტერმინოლოგიას, მაგრამ რა ფოკუს ჯგუფი ინტერესდება ლიტერატურით, ვინ ყიდო რა ფენა ეს, ვინ არის, რა არის, ეს არ ვიცით ჩვენ. და ამიტომ, მაგრამ ვინც ვიცით, ანუ ვინც შეგვიძლია თქვა, ანუ რა გამოხმაურებები თქვა, ან რაღაცა გარკვეულ საღამოებზე ვისაც ხედავთ, ან დისკუსიებზე ვისაც ხედავთ, ან სხვადასხვა, ან თუნდაც აი ახაც თქვენ ხართ ის ადამიანები, რომელთაც ლიტერატურა გაინტერესებთ, ხო? ანუ თქვენი მოთხოვება ძნელია. ასე ვთქვათ, მწერალი ვერ მოგატყუებთ თვითონ საისით, რომ რაღაცა ბოდიშს ვიხდი ამ სიტყვისებს და პაპსას ვერ შემოგტენით, ხო? და იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული პრეტენზია გაქვს თქვენ როგორც უკვე მკითხველს. გარკვეული თქვენი გემოვნება გაქვს, თქვენი კლასიფიკაცია გაქვს, თქვენი შეხედულება გაქვს და თქვენ გაინტერესებთ საინტერესო ლიტერატურა და არა რაღაცა არ გაინტერესებთ უბრალოდ ის რომ თქვათ კარგად დაგაძინოთ თქვათ ციგნი. აი გულ ორი გვერდი წავიკითხე შეიძლება დამაძინა. ეს პრეტენზია არა გაქვს. ამაზე მეტი პრეტენზია გაქვს, ხო? მაგრამ აი ეს თვითონ ის მკითხველი, რომელსაც არა, დაძინებაც ძალიან მნიშვნელოვანია, თავისთავად ხანდა დააფეს არ ვეხები მათ. მაგრამ ის მკითხველი, რომელიც აი ამბობს აი ეს კაცი, რომელიც იცინის და თქვათ გეტყვის, რომ თქვათ ხოლოდ კითხულობს, არ ვიცი, ჯისების თაობას და კარგია კაცო, ჯისების თაობას და კაცი, რომელიც იცინის, ამას თუ კითხულობს, მაგრამ ისინი არ არიან მათვის არის შემთხვევითობა თითქოს ლიტერატურული დაინტერესება, მათვიეთ ბუნებრივია კრიტიკული ვარ, იმიტომ რომ მაშინ ვერ ხსნი ბუნებრივია ამ ინერტულობის მიზეს და ვერ ხსნი მათი ამ ასეთი დამოკიდებულების მიზეს, უბრალოდ ხსნი, ეს არის ალბათ რაღაცერი ჩვევაც ერთი მხრივ, ეს არის თვითონ პრობლემა ალბათ, თუმცა ვერ ვიტყვი რამდენად ეს არის ეკონომიკური პრობლემა, იმიტომ რომ შეიძლება სხვა რაღაცაში ფული დაიხარჯოს ისე რომ თქვათ არც დაფიქრდეს თქვათ რაღაც ტიპის ადამიანი, მაგრამ აი როცა ციკთან მიდგება საქმე, არა ამას როგორ შევიძენა რაღაცა სხვა. მაგრამ თუმცა ეს ეხა სხვა საკითხი ხა, ეს ფინანსური და ეკონომიკური საკითხი კიდე სხვა არის. ანუ პრობლემა გვაქვს კითხვის ჩვევასთან. აი და გემოვნების პრობლემაც არის. გლობალურად არის ეხლა გემოვნების პრობლემა. ლიტერატურული თქვენ დაბეთახმებით, იმიტომ რომ ნუ
როდესაც ჩვენ ნახულობთ, თქვათ, აი თუნდაც აი პოეზიის საღამოებზე ან სხვადასხვა, უბრალოდ ადამიანები ვირიგებენ, მართლა რა არის, მართლა რა შეიძლება იყოს საინტერესო და რა შეიძლება იყოს მართლაც თუნდაც პოეზიაზე როდესაც ვლაპარაკობთ. უცნაური, ახლებური და არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ მოდი ცოტა ხალხური ენით რომ ვთქვათ, ნამდვილი. აი როდესაც ამის კრიტერიუმები არ არსებობს და ხედავ რომ ადამიანს ისე უყვარს რაღაცა ისა რომ ეს სიყვარული სისხლა დაშენს, აი ესეთი ლექსი რომ მოწონს და ნუ აი ეს მიაჩნია პოეზიად მხოლოდ. ნუ მაშინ ფიქრობ რომ ეს არის სერიოზული გემოვნების პრობლემა, ეს არის რაღაცა აკლიატებები. ლიტერატურულ, სოციო-კულტუროლოგიური აკვიატებები და ნუ ბუნებრივი ერთადერთი რაც რჩება ჩემს ადამიანს რო ცოტათი მაინც ვთქვათ ამაზე მეტაკლებად მაინც იქილიკოს ან იხუმროს ან სხვა რა დამჩენი ახლა სხვა რა უდავკნა ხო ხო იმას ვერ დააწყებინებ კითხვას ამიტომ პრინციპში შეიძლება ვიყოთ კრიტიკულები მკითხველის მიმართ უბრალოდ იმ ადამიანების მიმართ რომელთა გამკითხველებაც გვინდა და არ გამოდის რატომ არ კითხულობთ ასე ვთქვათ ზოგადად აი ამ იმიტომ რომ კითხველი ყველაფერს არეგულირებს, იმიტომ რომ გემოვნება არეგულირებს შემდეგ. და შემდეგ ჩნდება ჟანრული ლიტერატურაც, შემდეგ ჩნდება დამატებითი პრეტენზიები და ობიექტური პრეტენზიები მწერლების მიმართაც და მეც როგორც მკითხველსაც მაქვს პრეტენზიები. ამიტომაც ეს ტექსტი ახლა არ წაგეკითხეთ. კონკრეტული რომანების მიმართ, რომელიც დღეს გამოდის, გარკვეული დაუკმაყოფილებლობის განცდა მაქვს. ისე როგორც შეიძლება რომ ჩემი ტექსტების მიმართ იყოს, ხო? ამიტომ ნუ აქ უკვე კლასიფიკაციასთან საქმე გარკვეულ პრეტენზიებთან კითხვის. მე მგონი მორჩა ალბათ. თორე ქადაგებაში გადავალთ უკვე. დიდი მადლობა.